Drois reglamenti da gamomdinare imdena da datvirtuli grafiki maqs ro sqvat ro fizikura da ar maqs ro ragats istro kondes khome live tumtsa es live sheinakheba alpir tavam live me facebook zets da ikats gavushvebt da mere khelakhla sheudzliat nakhos visats vints ver nakhos ubrot erti adamians ro iqos ukve chemtvis შეიძლება ჩაოლებრივ ჩავატარო გაკვეთილი. თუმცა ერთიც რომ არ იყოს საკუთარ თავთანაც მიჩაოლვარ საუბარს და შემიძლია ესეც გავაკეთო. Კარგი, დავიწყოთ მაშინ. დღეს უნდა ვისაუბროთ ჯვაროსნულ ეპოქაზე და მე ქრონოლოგიურად ის გაკვეთილები რაც ატვირთული მაქვს Facebook-ზე უკვე გავიარე და ამიტომ გადავწყვიტე რომ ჯვაროსნულ ლაშქრობაზე მესაუბრო დღეს, ოღონდ უფრო სხვა სახით, პირდაპირ ლაივში. მე მართალია გაკეთებული მაქვს აუდიო პოდკასტი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს შევეცდები რომ სხვა სტილის მუშაობა გქონდეს უფრო. ეს იქნება საკმაოდ სიღრმისეული მიმოხილვა და თქვენი მხრიდანაც დამჭირდება ჩართვა. აუცილებელია რა კამერები ჩართოთ, მაგრამ თუ ჩართავთ ძალიან კარგი იქნება. Და გავარჩევთ წყაროებს, წავიკითხავთ წყაროებსაც, რომლებიც თქვენთვისაც შეიძლება უცნობი იყოს, საინტერესო იქნება და გავივლით რვავე ჯვაროსნულ ლაშქრობას დეტალურად, რუკებს გავაანალიზებთ, ილუსტრაციებს, ასევე სარაინდო ორდენებს და ვისაუბრებთ საქართველოზე. საკმაოდ რთული მასალა, თუ დაიღლებით შეგიძლიათ შემდეგ განაგრძოთ ამისი ნახვა. ასე რომ მარც ამაგაზე ინერვიულობთ რომ ეხლა მარტო რომ დარჩეს და ასე შემდეგ. კაი, მოდი დავიწყოთ, ხო? ესე იგი მე დავიწყებ ამ ჯვაროსნულ ეპოქას urban მეორის მოწოდებით, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება ამით. ჯვაროსნულ ეპოქა ჯვართან ასოცირდება და ეს ჯვარი თავის მხრივ გულისხმობს ქრისტიანობას და ჯვაროსნულ ეპოქას ვერაული თქვენს რომ არ ვახცევთ ქრისტიანობა და მინდა გითხრათ რომ ეს ჯვაროსნულ ეპოქის ასე თქვა ერთგვარი ცოდვა პაპმა თანამედროვე სამყაროში უკვე მოინანია და რაღაცა შენდობას თხოვა ყველა იმ ქრისტიანს რომელიც და არა ქრისტიანს რაც მათ ჩაიდინეს მაგალითად 1095 წელს როცა დაიწყო ეს გამოსვლა პაპის გამოსვლა და მოწოდება და მერე უკვე ჯვაროსნულ ლაშქრობა მოხვა და ეს ჯვაროსნულ ლაშქრობები როცა ჩვენ საუბრობ ჯვაროსნულ ეპოქაზე ხო არ გეგონოთ რომ აი თავიდანვე ჯვაროსნულ ეპოქა დაერქვა და პაპმაც ამ სახელითვე ასე ვთქვათ გააპიარა თავისი მოწოდება. არა, ეს ჯვაროსნული ეპოქა მერე დაერქვა, აი ჯვრის მიღებასთან ასოცირდება ზოგადად ეს ჯვაროსნული ეპოქა და აქედან გამომდინარე თუ თქვენ დეტალური ანალიზი და განინტერესებთ ამისი შეგიძლიათ ნახოთ ასევე ატვირთულია Facebook-ზე და YouTube-ზეც ჯვაროსნული ეპოქა ჯვაროსნული ლაშქრობის მიზეზები უფრო სწორად ასე ქვია აუდიო პოდკასტია და იქ არის განხილული პროფესორ მანა ჯავახიშვილის ერთ-ერთი მონოგრაფია რომელშიც არის აღწერილი ყველა მიზეზი რამაც გამოიწვია ჯვაროსნული ეპოქა მაგრამ რაც შეეხება ჩვენ საბიტურიენტო მასალას მე მაინც იმ მონაკვეთს წაგიკითხავთ ერთ-ერთ მთავარ მიზეზს განვიხილავ რომელმაც გამოიწვია ეს ჯვაროსნული ეპოქა ხო და ესა კლერმონის საეკლესიო კრებაზე, როცა პაპი ურბან მეორე გამოდის თავისი მოწოდებით და იწყებს ამ მიმართვით. ფრანკო ხალხო, თქვენი მიწების მდებარეობისა და კათოლიკური რწმენის, ასევე წმინდა ეკლესიის პატივსაცემის გამო, ყველა სხვა ხალხისაგან გამორჩეულები ხართ, ამიტომაც სწორედ თქვენ მოგმართავთ და თქვენთვისაა განკუთვნილი ჩვენი მოწოდება. ქსურს რომ შეიტყოთ თუ რამძიმე გარემოება მოგვიყვანა ჩვენ თქვენთან და რა უცილებლობა გიხმობთ თქვენ და ყველა ქრისტიანს იერუსალიმიდან და ქალაქ კონსტანტინოპოლიდან მნიშვნელოვანი ცნობა მოგვივიდა ადრე საკმაოდ ხშირად გვესმოდა ამბები იმის შესახებ რომ სპარსეთის სამეფოს ხალხი დაწყევლილი ხალხი უცხოტომისა უმერთონი რომელთაც არც გულით და არც გონებით არც სამთ ღმერთის შეიჭრენ ქრისტიანთა მიწებში მახვილით გაანადგურეს, გაძარცვეს, ცეცხლს მისცეს, მოსახლეობის ნაწილი ტყვედ გაიტაცეს თავიანთ ქვეყნებში, ნაწილი კი სამარცხვინოდ ამოხოცეს
უფლის ეკლესიები სრულიად დაანგრიეს ან თავიანთი ღვთისმსახურებისთვის გამოიყენეს და ისინი ანგრევდნენ საკურთხეულებს, შეურაცხყოფენ მათ ქრისტიანებს, ძალით უკეთებდნენ წინადაცვეთას, ხოლო მოკვეთილი სხეულის ნაწილებს საკურთხეველზე ან ემბასში ისვრიდნენ. თუ ვინმე სიკვდილით დასჯა სურდათ, მუცელზე ჭრიდნენ, ხელებზე ჯოხს უმაგრებდნენ. ასე დაატარებდნენ სირბილით ამათრახებენ, სანამ ადამიანს შინაგანი ორგანოები გარეთ არ გადმოვარდებოდა და მიწაზე არ დაეცემოდნენ თავისით. სხვებს კი ხეზე დაბმულებს ისრებს ესვრიდნენ. დანარჩენებს აშიშვლებენ, კისერს უგრეხდნენ და მახვილით თავს აცლიდნენ. ცდიდნენ შესაძლებელი იყო თუ არა ერთი დარტყმით მოეკლათ ადამიანი. რაღა უნდა ვთქვათ ენით გამოუთქმენ უნამუსობაზე, რასაც ქალების მიმართ ჩადიდნენ. ამაზე დადუმება სჯობს, ვიდრე საუბარი. ბერძენთა სამეფო ისეა შემცირებული და აქ ბიზანტიელთა სამეფო იგულისხმება, ისეა შემცირებული და განადგურებული მათ მიერ, რომ ყოველი, რომ დაკარგული ტერიტორიების შემოვლა ორ თვეშიც კი შეუძლებელია. ერთი წუთი შემოსვლა უნდათ, როგორც ხვდები. ხო. ორ თვეშიც კი შეუძლებელია. ვინ უნდა გასცეს პასუხი ყოველივე ამას, გამოგლიჯოს მათ ხელიდან ეს მიწა, თუ არა თქვენ, რომელიც ღმერთმა აღგამაღლათ, ყველაფერზე მაღლა იარაღის ძალითა და სული სიდიადით, სიქველითა და სიმამაცით გამოგარჩიათ, რათა თქვენი მტრები დაამარცხოთ, რომლებიც თქვენ ზიანს გაყენებენ. დაეთ თქვენს წინაპრების კარლოს დიდისა და მისი ვაჟის ლუდოვიკოს და ასევე სხვა თქვენი მეფეების კეთილმა საქმეებმა, რომელთაც წარმართა მეფობის მოუღეს ბოლო და განარცეს წმინდა ეკლესიის საზღვრები, თქვენში მებრძოლი სული და სიმამაცე გააღვიძონ, დაეუფლის წმინდა საფლავმა ჩვენი მხსნელის საფლავმა, რომელიც უწმინდურთა ხელშია ახლა ჩავარდნილი, ხოლო წმინდა ადგილები კი მათ მიერ არის შეურაცხყოფილი და შებრძოლი, გაგიღვიძოთ თქვენში მებრძოლი სული. ო მამაცო, მეომრებო და უძლეველო წინაპრების შთამომავლებო, არ გაბედოთ მათ დიდებზე, დედებზე უნდა ეწეროს უარის თქმა. პირიქით გაიხსენეთ თქვენი მამა პაპის გმირობა. თუ გულს გიჩუღებთ შვილებისა და მშობლებისადმი, ცოლებისა თქვენი სიყვარული, იფიქრეთ ამ სიტყვებზე, რაზეც უფალი სახარებაში საუბრობს. ყველა ვინც მიატოვა სახლი ან ძმები, ან დები, ან მამა, ან შვილები, ან ყანები ჩემი სახელის გულისთვის, ასმაგად მიიღებს და საუკუნო სიცოცხლეს დაემკვიდრებს. არ მიგიზიდოთ მომხეჭველობამ და ნუ შეგაწუხებთ ოჯახური საქმეები, რადგან მიწა, რომელზეც თქვენ ცხოვრობთ, ზვითა და მთებითაა შემოსაზღვრული. შეზღუდულია თქვენი მრავალრიცხოვნებით, სიმდიდრით კი ვერ დაიკვეხნით ძლივს არჩენს იმათ, ვინც ამ მიწას ამუშავებს. ამის გამო ხდება, რომ ერთმანეთს კბენთ და ჭამთ. ომებს აწარმოებთ, ერთმანეთს მრავალრიცხოვან სასიკვდილო ჭრილობას აყენებთ და ეს შეწყდეს თქვენ შორის არსებული სიძულვილი, დაცხრეს მტრობა, შეწყდეს ომები და ყოველგვარი სახის დაპირისპირება, შეუდექი წმინდა საფლავის განთავისუფლების გზას, უწმინდურ ხალხს გამოგლიჯეთ ეს მიწა, დაიპყარით ის თქვენთვის, ამ მიწაზე წმინდა წერილის მიხედვით რძე და თაფლი მოედინება. იერუსალიმი დედამიწის ჭიპია, ნაყოფიერია სხვებთან შედარებით. ეს მიწა მეორე სამოთხეა. კაცობრიობის მხსნელმა თავისი მოვლინებით განადიდა ის, შეამკო თავისი ქმედებებით, აკურთხა ტანჯვით, გამოისყიდა სიკვდილით, უკვდავყო დასაფლავებით. ეს სამეფო ქალაქი დედამიწის შუაგულშია განთავსებული, დღეს კი მტრის ხელშია და ნადგურდება სხვადასხვა უღმერთო ხალხის მიერ. ის განთავისუფლებისკენ მიისწრაფვის და სურს თავისუფლება განუწყვეტლივ ლოცულობს, რათა თქვენ მის გამოსახსნელად მიხვიდეთ. დახმარებას ის გამორჩეულა თქვენგან მოითხოვს, რადგან თქვენ როგორც უკვე ვთქვით სხვა ხალხებს შორის, უფლის მიერ დადებული იარაღის ძალით ხართ აღჭურვილი. დაადექით ამ გზას ცოდვათა გამოსასყიდად, რამდენადაც დარწმუნებული ხართ ცათა სასუფევლის შეუბღალავ დიდებაში. და თქვენ აი ამ წერილით გებულობთ ერთ დეტალს. ყველაზე საინტერესო, ეს არის პირწმინდა თარგმნილი, ასე ვთქვათ, წერილი, რაც ურბან მეორეს გამოგზავნეს და ფაქტობრივად აი ამ წერილით შეიძლება ითქვას, რომ დაიწყო უკვე დიდი ეიფორია ევროპაში და ყველამ ამ პაპის მოწოდებას უპასუხა ბრძოლით. და პირველი ტალღა იცით, რომ
გამართა ასე ვთქვათ ევროპიდან დაიძრა დაახლოებით 300.000-მდე გლეხი იყო და ეს 300.000-მდე გლეხი სლოგანით ასე სურს ღმერთს მიდის და ეწვის ამ სელჩუკებს, რომლებიც ფაქტობრივად ანადგურებენ, იმიტომ რომ ესენი იყვნენ ყველაზე დაბალ განვითარებული გლეხები, მოუწესრიგებელი ჯარი. Da papis მოწოდებას როგორც ასეთი უკვე თან მოხვა მერე სხვადასხვა მონარქების ჩართვა აი ჯვაროსნულ ლაშქრობაში. Da როგორც გითხარით უკვე ეს პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა რომ დაიწყო უკვე 1095 წელს, აი ამ პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობას ჩვენ არ ვეძახდით. Ჩვენ ახლა ვეძახით ჯვაროსნულ ლაშქრობას, მაგრამ მაშინ ასე ჯვაროსნულ ლაშქრობად არ მოიხსენიებდნენ, იმიტომ რომ ეს იყო უბრალოდ ჯვრის მიღება და ვინც ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობას მიიღებდა, იქ ჯვარს მიაკერებდნენ გვერდზე და ისინი ჯვრის მატარებელნი იყვნენ, რომლებიც უკვე პაპის მორჩილების ქვეშ იყვნენ და სადაც არ უნდა მონკვდარიყვნენ, თუ ისინი ჯვრით იყვნენ, ასე ვთქვათ, დაბეჭდილები როგორც ასეთი, გარანტირებული 6-ე ჰქონდათ, სასწაული გარანტირებული ჰქონდათ და აქედან გამომდინარე ყველასთვის ხსნა იყო, ნახეთ, გლეხებისთვის პირდაპირ უცოდინარი გლეხისთვის პირდაპირ მისწრაფება იყო მაგალითად 6-ეში მოსახვედრად ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობა. ბრაინდებისთვის ხო ნადავლის მოხვეჭა იყო და პლუს ქრისტიანული დატვირთვაც ჰქონდა ხო ამას. Da ფაქტობრივად აი ამ მოწოდებას აი რასაც ქვია პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა პასუხობს. რაც იყო რეალური იმ წერილისა რაც ჩვენ წავიკითხეთ და რაც ნამდვილად შეიძლება ვთქვათ რომ მიზანს აღწევს. ანუ აკეთებს იმას რაც რეალურად პაპის მოწოდება იყო და მათი მიზნები იყო ის რომ გაეთავისუფლებინათ სამყაროს ჭიპი, ანუ იერუსალიმი რომელსაც ეწოდებოდა ურჯულოთაგან, ანუ სელჩუკთა სახელმწიფოსგან, სელჩუკთა თურქული მოდგმის დომებისგან, ხო? Და აქედან გამომდინარე ეს სელჩუკები რომლებიც მართავდნენ, ხო? ეს თვითონ წერილი რაც მე წავიკითხე ეს იყო ალექსი პირველის მიერ გამოგზავნილი წერილი თხოვნით რომ მიმართა და ფაქტობრივად აქედან იწყება უკვე პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა ხო 1096 წლიდან და აი ამ პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობაში რომელიც 1096 წელს დაიწყო საკმაოდ ბევრი ევროპული სახელმწიფო იღებს მონაწილეობას და პირველი ტალღა როგორც გითხარით ძალიან მალევე ნადგურდება, იმიტომ რომ ესენი იყვნენ მოუწესრიგებლები, დაახლოებით 300.000 ჯარისკაცამდე იყო ეს. დაახლოებით 300.000 ჯარისკაცამდე იყო რომელიც პირველ ტალღად გამართა და მეორე უკვე მეორე მოწესრიგებული ტალღა გამართა. კერძოდ მათ სათავეში ჩავდნენ რობერტ მეორე ნორმანდიელი, ეს იყო ინგლისის მეფის ვილიამ მეორის ძმა. აი ეს არის თვითონ ვილიამ მეორე, გვერდზე ვისაც ხედავთ, ამისი ძმა იყო რობერტ მეორე ნორმანდიელი. შემდეგ გოთფრუა ბულონელი, რომელიც შემდგომში გახდა იერუსალიმის სამეფოს პირველი მეფე. ბოემონდ პირველი, ეს იყო ტარანტოს მთავარი და აი ეს ყველა ფაქტობრივად ემზადება და იკრიბება კონსტანტინოპოლში. და ისინი მიდიან უშუალოდ ბიზანტიის იმპერატორ ალექსი კომნენოსთან, კიდე უნდა ვინმე შემოსვლა ერთი წუთი მინიმუმ ხოლმე. და ამ ყველაფერს ფაქტობრივად უკვე მოხვდება აი ამ ყველა არმიის გაერთიანება კონსტანტინოპოლში და აგერ თქვენ ფოტოსაც ხედავთ ჯვაროსნების კონსტანტინოპოლში შესვლა და თვითონ ბიზანტიის იმპერატორი ალექსი კომნენოსი ხდება, რომელიც თავის ხრივ ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ სხვა გზა აღარ ჰქონდა. ისიც, აი როცა ჩვენ ჯვაროსნულ ლაშქრობაზე ვსაუბრობთ, აქ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ კონსტანტინოპოლის მდგომარეობა, იმიტომ რომ ჯვაროსნულ ლაშქრობები თავის ხრივ იყო იმ მიზეზების გამო დაწყებული, რაც თავში აღნიშნეთ. მაგრამ მეორე იყო ის, რომ თვითონ კონსტანტინოპოლი იყო დასუსტებული და მეორე იყო ის, რომ კონსტანტინოპოლი იყო აღმოსავლეთის სამართველო, ხო? ფაქტობრივად კონსტანტინოპოლი მართავდა აღმოსავლეთში ქრისტიანულ სამყაროს. და თუ ამ სახელმწიფოს ხელში პაპი ჩაიგდებდა, ხო?
და მისი ძალაუფლება ლეგიტიმაცია გავრცელდებოდა აღმოსავლეთშიც, ეს ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ეს პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა ამისთვის ვერ გამოიყენეს, იმიტომ რომ ნამდვილად საჭირო იყო იერუსალიმის განთავისუფლება ჯე. Da, ai ეს იდეა, რაც აი ამ მართველებმა შექმნეს თავიდან და უფრო ხორცი შეასხეს, განსხვავებით იმ პირველ ტალღისგან, რომელიც ძალიან მალე გარდაიცვალა, მერე უკვე მოჰყვა განვითარება სხვაგვარად. Da, იყო ხა არმიის შემადგენლობაში. Ხო, ოთხი მთავარი არმია იყო პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობაში. ჯვაროსნების გეგმის მიხედვით დაიძრა კონსტანტინოპოლისკენ, როგორც გითხარით, ეს ხო აგვისტოს შუა რიცხვები და პირველი, ვინც ბიზანტიის დედაქალაქის კედლებს მიადგა, ის ხო გოთფრიდ ბულონელი და მათი ჯარისკაცები, შემდეგ გამოჩნდნენ რაიმუნდ მეოთხე ტულუზელი, ბოემუნდ ტარანტელის არმიები და აი ეს ყველა, აგერ თქვენსაც რაიმუნდ მეოთხე ტულუზელს, ეს იყო ასევე რაიმონ პირველი, იგივე ტრიპოლელი, რომელიც ფრანგი დიდგვაროვანი და პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის ერთ-ერთი ლიდერი იყო, ტულუზის გრაფი იყო და ფაქტობრივად პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა კონსტანტინოპოლის შეკრების შემდეგ იწყება ნიკომედიაში, ნიკომედიიდან ისინი გადადიან უკვე მცირე აზიის ტერიტორიაზე და 1097 წელს აპრილში, როცა ჯვაროსნები უკვე ბოსფორის სრუტეს გადალახავენ და კერძოდ უკვე 1098 წელს ხანგრძლივი ალყის შემდეგ დაიწყება ანტიოქიის ალყა და აი ამ ხანგრძლივი ალყის შემდეგ ძალიან მალე აიღებენ ანტიოქიას. თქვენ აქ ხედავთ უშუალოდ ანტიოქიამდე პერიოდს რუკაზე, ეს არის კვინიის აღება კერძოდ, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალაქი იყო და მერე უშუალოდ გადავიდნენ იერუსალიმსკენ. ეხლა ნახოთ უფრო ფართე რუკა. ნახეთ საფრანგეთიდან წამოსული არმია, რომელიც კონსტანტინოპოლს შეიკრიბა, ასევე შუაგული გერმანიიდან, რომელიც კონსტანტინოპოლს შეიკრიბა და ნახეთ როგორ გადა ნიკია, მერე დორილია, ედესა, მერე ანტიოქია 1098 წელს და ბოლოს მიადგენ იერუსალიმს 1099 წლის 15 ივლისს, ხო? და ფაქტობრივად 15 ივლისს ერთ თვეზე მეტხანს გაგრძელდა ზოგადად ეს იერუსალიმის ალყა და აი ამ იერუსალიმის ალყის შედეგად მოხდა ამ პირველ ჯვაროსნული ლაშქრობის მიზნის მიღწევა, ხო? ანუ ნიკეის ალყა დაიწყო, ეხა ცოტა თავიდან გადავიდეთ ისევ. ნიკეის ალყა დაიწყო 1097 წლის პირველ ნახევარში, როცა ჯვაროსნებმა სალაშქრო დაიძნენ და სამიზნე იყო ნიკეა, ეს არის ძველი რუმის სასულთნოს დედაქალაქი და მოდი ეხა მე რუკაზეც გაჩვენებთ ამ რუმის სასულთნოს. აი აქ სელჩუკ სულთანატ რუმ რომ წერია ესა. ამ შემთხვევაში და კონია, ანუ კენია იგივე, და აი ამ კენიას აღება მოხდა 1097 წელს. მერე იყო ანტიოქიის ალყა, რომელიც 1097 წლის 10 ოქტომბერს მოხდა და ჯვაროსნებმა ალყა შემოარტყეს ანტიოქიას. ნახოთ ანტიოქიაც, ეს არის principality of Antioch, აი ხრა წერის ანტიოქიის ალყა. მერე უკვე მოხდა ანტიოქიის შემდეგ ერთი წუთით, სად გადახდა? ანტიოქიის შემდეგ უკვე მოხდა იერუსალიმის ალყა 1099 წლის 15 ივლისს და ეს ყველაფერი ცოტა ვრცლად რომ თქვა, 1099 წლის 7 ივნისს ჯვაროსნებმა იერუსალიმის ალყა შემოარტყეს და წმინდა ქალაქამდე მხოლოდ 12000 მაკაცმა მიაღწია. აი საერთო ჯამში ჩვენ არმიის საერთო რაოდენობას თუ დავითვლით, რაც ჩვენ ნახეთ, ეხლა ნახეთ ნახოთ რამდენი ადამიანი დაიწყეს მათ. ესე იგი ჯვაროსანთა რიცხვი 35000 მეომარს შეადგენდა, მათგან 5000 კავალერისტი იყო. ყველაზე მეტი ჯარისკაცი რაიმონ ტულუზას ჩაიყავდა და 8500 კაცი ყავდა და 1200 კავალერისტი. ანუ 35000 ჯარისკაცით გამართნენ ეს ჯვაროსნული არმია. აი ქალაქების ასაღებად და იერუსალიმამდე 12000-მა კაცმა მიაღწია. და დანარჩენი ამ ბრძოლაში დაიღუპა, ანაღებულ ქალაქებში დარჩა და აგრეთ უნდა აღნიშნოს, რომ ევროპელები დახმარებას იღებდნენ მეომრების სახით, ძირითადად ბიზანტიიდან და საჭმელ სასმელი არ აკლდათ. და საბოლოოდ 1099 წლის 15 ივლისს ხის კოშკებისა და სხვა ხერხების დახმარებით აქ იყო კატები, კუსბაქნები, კატა იყო იგივე კატაპულტას ეძახიან და ერთგვარ რაღაც დანადგარი იყო, ქართულად შეიძლება ასე თარგმნოთ, თუმცა ასეთი ძალიან ცოტა იყო და ქრისტიანმა მეომრებმა ქალაქში ნამდვილი სასაკლაო მოაწყვეს, დახოცეს 10000 ადამიანი. მიწა სისხლით იყო გაჟღენთილი, ერთ-ერთი თვითმხლელი წერს.
იმ შემთხვევაში თუ შენი იქნებოდი ნახავდი რომ ჩვენ ჯარისკაცებს ფეხები მუხლამდე შეღებილი ჰქონდა წითლად დახოცილი სისხლით. მე ეს ძალიან არ მინდოდა, მაგრამ არაფრის გაკეთება არ შემეძლოდა. რამდენიმე დღეში ხოცვაჟლეტა შეწყდა, რადგან უბრალოდ ახარავინ იყო მოსაკლავი და დაიწყო ახალი სახელმწიფოს ჩამოყალიბება, ხო? აი ეს იყო ჯვაროსნული ლაშქრობის მიზანი და წეგან თავში რაც გითხარით აქ თქვენ ხედავთ ილუსტრაციებზე იერუსალიმის აღების სცენას და თავში რაც გითხარით ეგ იყო რომ პაპმა მოინანია ვითომ და დღემდე აი ამ ძალიან დიდ ცოდვად მიიჩნევს რაც მაშინ პასხვა იმდროინდელმა შუა საუკუნეების პაპებმა დაუშვეს და მოწოდებებს ემატებოდა რომ აი ეს წმინდა ომით გამართლებულიყო და ეს წმინდა ომად ანუ საღვთო ომად გარდაიქმნა პაპების მოწოდება რომ დაერთო. ნახეთ, თუ შენ მოკვდებოდი პირდაპირ სასულიერო ხდებოდი და ეს პაპის მიერ იყო რაღაც ფაქტობრივად შტამპ დადებული როგორც ასეთი, ხო? და ეს ჯვრის მიღებაც მერეკმის ეს ჯვაროსნულ ეპოქას და ჯვრის მიღება, აი ნახე მე ჯვარი მივიღე და ჯვარი მაქვს მოკერებული და რაღაც ესეთი ნიშნებს იკერებდნენ როგორც გითხარით და აი ამ ყველაფერმა ეს ტენდენციები წარმოშა საღვთომის შესახებ რომ იერუსალიმი აუცილებლად უნდა გათავისუფლებულიყო იმიტომ რომ ეს იყო სამყაროს ჭიპი აქ იყო ძე და თაფლი რომელშიც ჩვენ იმაშიც წავიკითხეთ პაპის მოწოდებაში და აი ამ ყველაფრის შედეგად ჩვენ მივდივართ რაზე იერუსალიმის აღებაზე 1995 ივლისის ერთთვიანი ალყის შედეგად და ნახეთ თქვენ აი ფოტოებს დავაკვირდეთ ხო ილუსტრაციებს როგორი ხოცვაჟლეტა მოაწყეს ჯვაროსნებმა ხო ეს ხო იყო საღვთო ომი და რა თქმა უნდა ამას ყველაფერი ჯვრით ხდებოდა ამ ყველაფრის გაკეთება ნუ მოკლედ პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის შედეგად წარმოიქმნა სახელმწიფოები 4 საგრაფო იყო და თქვენ აი აქ ესენი ნახოთ ახლა რომლებია ეს არის ედესის საგრაფო რომელიც ქრისტიანების მიერ დაარსებული პირველი სამთავრო იყო და ესენი უნდა დავიმახსოვროთ აუცილებლად დამფუძნებელი იყო ბალდუინ პირველი ბულონელი და ეს მე თქვენ გაჩვენეთ უკვე ფოტოზე ვინ იყო ბალდუინ პირველი მოდი ვნახოთ კიდევ ერთხელ ესა გოთფრუა ბულონელი იგივე, აი ესა მარცხენა ნაწილში ვისაც ხედავთ, ეს ადამიანი, რომელმაც დაარსა ფაქტობრივად ეს ედესის საგრაფო და ამ ედესის საგრაფო 1146 წლამდე იარსება, შემდეგ არის ანტიოქიის სამთავრო, რომელიც ბოემუნდ პირველმა ტარანტელმა დაარსა, ბარემ ესეც ნახოთ, ბოემუნდ ტარანტელი ვინ იყო? აი ეს არის ბოემონდ პირველი ტარანტელი. ანუ ეს ოთხივე მთავარი ხო, რომელიც თავიდან გამართა ამათვე დაარსეს საგრაფოები და სამთავროები მერე დაპყრობილ ტერიტორიებზე. ანტიოქიის სამთავრო, იმიტომ რომ ნახეთ, იერუსალიმი აიღეს და რა მერე? აი რა, ხო? რა მიზანი ჰქონდათ? კაი, იერუსალიმი აიღეს და გავათავისუფლებ და რანაირად გავათავისუფლებ, ხო? ხოცვაჟლეტა მოაწყეს და ამათ მთავარი მიზანი ჰქონდათ რაღაც უნდა დარჩენოდათ იქ. ამ ხელა ტერიტორიაზე ფეხი წამოვედით, ხო, ბოლო-ბოლო და რაღაც უნდა დაგჭირდეს. ეს იყო სამთავროები, საგრაფო, ედესის საგრაფო, ანტიოქიის სამთავრო, რომელიც ბოემუნდ პირველმა დაარსა. იერუსალიმის სამეფო, რომელმაც იარსება 1291 წლამდე, თუმცა ძალიან მალე დაკარგეს იერუსალიმი. და ბოლო იყო ტრიპოლის საგრაფო, რომელიც დაარსდა 1005 წელს ტულუზის გრაფის რაიმუნდ მეოთხის მიერ და საგრაფო 1299 წლამდე იარსება და ეს არის რაიმუნდ მეოთხე, რომელიც შემდგომში გახდა ტულუზის გრაფი. მოკლედ, პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ ასე დეტალურად, იმიტომ განვიხილე პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა, რომ მაინც პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა და ბევრი დატვირთვა ჰქონდა სიმბოლური მას. აი მეორე ჯვაროსნული ლაშქრობიდან უკვე შეიძლება ითქვას, რომ მიზანი რაც უნდა ქონოდათ აი ამ ჯვაროსნებს, ხო, ნელ-ნელა ირევა და სულ სხვაგვარ რაღაცებს იძენს ყოველ ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ, ხო? ეს მეორე ჯვაროსნული ლაშქრობა, აი ეს ჯვაროსნების სამფლობელოები ზოგადად ძალიანად მოიცავდა იმ ტერიტორიებს, რომელთა გავლითაც წარმოებდა ფაქტორად ევროპა, აწარმოებდა ვაჭრობას ინდოეთთან და ჩინეთთან და ამ პერიოდში ეგვიპტე
რომელიც მერე უკვე დომინანტ სახელმწიფო ხდება, მოწყვეტილი აღმოჩნდა მთლიანად და შესაბამისად ევროპაში საქონლის შეტანა უკვე ხდებოდა ბაღდადიდან ჯვაროსანთა ტერიტორიების გვერდისავლით და შეიძლება ითქვას, რომ ჯვაროსნებმა ისეთი ქალაქები დაიპყრეს, რომ სავაჭრო გზები სწორედ იქ გადიოდა და მათი გვერდისავლა შეუძლებელი გახდა პირდაპირ მიმოსვლით და ამგვარად ჯვაროსნებმა გარკვეულწილად მონოპოლია მოიპოვეს ამ გზაზე და გამდიდრების საშუალება მიეცათ, ხო? და ამან მერე უკვე გამოიწვია მეორე ჯვაროსნული ლაშქრობის დაწყება, იმიტომ რომ მუსლიმებმა ძალიან მალე აიღეს თავისუფლეს 1244 წელს სირიელმა და თურქმა დამპყრობლებმა გაათავისუფლეს ალეპო, შეიჭრნენ ედესის საგრაფოში. ეს ედესის საგრაფოზე უკვე თქვით, ხო, როგორ დაარსდა და ჩამოყალიბდა და მცირე ხნის ალყის შემდეგ 1244 წლის 28 დეკემბერს ქალაქი ედესა დაეცა, რომელიც ჯვაროსნებმა დაარსეს პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობაში და ამას მოჰყვა მთელი ედესის საგრაფოს ოკუპაცია მუსლიმთა მიერ. ეხა მთავარი დეტალი. ნახე, ედესა დაეცან. ჩვენ პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის შედეგად ხო დაარსდა აი აქ ედესის საგრაფო ქრისტიანების მიერ, ხო, პირველი სამთავრო ბალდუინ პირველი ბულონელი რომ არსებს და დაეცა ეს ედესა, ხო, ეს ყველაფერი იყო დროებითი. ანუ რა ხდება, ეხა ახალი ჯვაროსნული ლაშქრობა დაიწყო რომის პაპმა ევგენი მესამემ, რომელსაც თქვენ ფოტოზე ილუსტრაციაზე ხედავთ, მოუწოდა მონარქებს რომ მოეწყოთ ლაშქრობა და გადაერჩინათ ეხა უკვე ჯვაროსანთა სამფლობელოები აღმოსავლეთში. ნახეთ, იქ აღარ ხდება ეხა ეს ხოცვაჟლეტა, რაც ჩვენ ურბანე მეორის წერილში წავიკითხეთ. აქ ხოცვაჟლეტა აღარ ხდება, აღარც ქრისტიანებს დევნიან, უბრალოდ მათ ეს მათთვის არა ოფიციალური ტერიტორიები დაიპყრეს და ეხა უნდა მოხდეს აი ამ ტერიტორიების გადარჩენა. და პაპის მოწოდებით, კერძოდ ევგენი მესამის მოწოდებით, აი ამ ჯვაროსნულ ლაშქრობასაც, მესამე მეორე ჯვაროსნულ ლაშქრობასაც, რომელსაც თქვენ ისევ როგორც გითხარით შეუერთდნენ მონარქები, პაპის მოწოდებას გამოეხმაურნენ და ფაქტობრივად დაიწყო მეორე ჯვაროსნული ლაშქრობა. უკვე მიზეზი გახდა ედესის საგრაფოს გათავისუფლება, ხო? მოდი ახლა ვნახოთ რა მოცემულობა გვაქვს ჩვენ და ვინ ასე ვთქვათ, და ვინ ჩაერთო აი ამ მეორე ჯვაროსნულ ლაშქრობაში. ესენი იყვნენ ორი უძლიერეს სახელმწიფოს მონარქები: საფრანგეთიდან ლუი მე7 და გერმანიიდან შტაუფენთა დინასტიის ფუძემდებელი კონრად მე3 და საკმაოდ მრავალრიცხოვანი არმიით, ორგანიზებული არმიით გამოემართნენ და დაისახეს მიზანი, რომ გაეთავისუფლებლად ედესის საგრაფო. აი ნახოთ ახლა საიდან ეს არის ფრენს, აი ლურჯი ფერთასაც ხედავთ, საფრანგეთი და ჰოლი რომანი იმპერია, ეს არის საღვთო რომის იმპერია, წმინდა რომის იმპერია, ხო, რომელთაც ფაქტობრივად იწყება, მთავარი აქტორები სწორედ აქ არიან. და ხმელთაშუა ზღვის რეგიონი ფაქტობრივად მეორე ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ, რაც შეეხება ფრანგებს, ისინი ზღვის გავლით ჩავიდნენ, ან ზღვით ჩავიდნენ ფრანგები და გერმანელები მიწით და იერუსალიმის სამეფოს საპორტო ქალაქ აკრაში გამაგრდნენ. ფრანგმა რაიდებმა სულ მალე გლეხების ბედი გაიზიარეს, გლეხები ბედისანაბარა მიატოვეს უფრო სწორად და გლეხების დიდი რაოდენობა თურქებმა ამოხოცეს, ნაწილმა კი მუსულმანობა მიიღო და გადავიდა თურქთა მხარეს. კონრადმა და ლუიმ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ აეღოთ დამასკო ნაცვლად ედესისა. ლაშქრობა 1248 წლის ივლისში დაიწყო, ჯვაროსნებს ჰყავდათ სულ მცირე 50,000 ჯარისკაცი, თურქებს კი ბევრად მცირე და შეტევა ალყა დაიწყო დამასკოზე 1248 წლის 23 ივლისს. ქალაქი კარგად იყო დაცული, 4 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა იერიში ქალაქზე და 27 ივლისს ჯვაროსნებმა ქალაქს ალყა მოხსნეს და აკრისკენ გაემართნენ, ვერ აიღეს ქალაქი. ალყის მოხსნის მთავარი მიზეზი უსახსრობა იყო, ფული აღარ ჰქონდათ ფიზიკურად და ჯვაროსნებს არც საკმარისი საჭმელი და არც წყალი ჰქონდათ. საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს ნახოთ ახლა, აი ეს ჯვაროსნული დაპირისპირება აი რუკაზე როგორ სად და როგორ მიმდინარეობდა, ამას ცოტა აქეთ გადმოძევ რაღაც ერთი წუთი. ნახოთ, როგორ დაიწყო ეს ჯვაროსნული ლაშქრობა.
ესე იგი აქედან დაიწყეს, ესა გერმანელების მიერ გამოვლი, ჯერ კონსტანტინოპოლში ჩავიდნენ და გერმანელებმა ნიკია, დორილია ესე გადალახეს ფეხით, ანუ მიწით წავიდნენ ხმელეთით, ხოლო ფრანგები, როგორც გითხარით, ზღვით გაემართნენ, ხო? და ასე ჩამოვიდნენ აკრაში. და დაიწყო როგორც ასეთი ნაცვლად იმისა, რომ ედესა დაებრუნებინათ დამასკოს ალყა, რომელშიც მოხსნეს, ხო? და შემოდგომაზე შეტევა ხმელთაშუა ზღვის ქალაქ ასკალონზე დაიგემოვა, თუმცა უკვე გულგატეხილი კონრადი და ლუი აღარ იყვნენ დარწმუნებულნი თავის ძალებში და ამიტომ 1159 წლის დასაწყისში ორივე მონარქმა წმინდა მიწა სახელგატეხილმა დატოვა. ამას მოჰყვა უკვე მუსლიმთა გაძლიერება და 1174 წელს ერთიან სამეფოდ ჩამოყალიბება, რაც 1187 წელს მუსლიმთა მიერ ერუსალიმის აღებით დამთავრდა. ნახეთ, ორი ჯვაროსნული ლაშქრობა შევაჯამოთ ახლა. პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა მიზანს აღწევს, ხო? იერუსალიმს იბრუნებს, იქ ოთხ სამთავროს დაარსებს: იერუსალიმის, ედესის საგრაფოს, იერუსალიმის სამეფოს, ტრიპოლის საგრაფოს ასევე და ანტიოქიის სამთავროს და აი ეს ოთხივე უნდა შეინარჩუნონ ახლა ამ ხელამ მანძილზე. რა თქმა უნდა, ამის რთულია, დაეცემა ძალიან მალე ედესა, ამის გასათავისუფლებლად იწყება მეორე ჯვაროსნული ლაშქრობა, სადაც ლუი მეშვიდე და კონრად მესამე გერმანიის მთავარი იღებს მონაწილეობას. ესენი ვერ აიღებენ ედესას და დამასკოს შეუტანონ, დამასკოს უსახსრობის გამო ვერ აიღეს. მერე ასკალონზე დაიგეგმა შეტევა, ეს ასკალონიც ვერ აიღეს და საბოლოო ჯამში წავიდნენ გულგატეხილები უკან, ხო? და გაძლიერდა ყველაზე მთავარი მესამე ჯვაროსნული ლაშქრობისთვის შევამზადოთ უკვე ნიადაგი. ეგვიპტის აიუბიდების დინასტია ძლიერდება სამხრეთში, რასაც უკვე მესამე ჯვაროსნული ლაშქრობა მოჰყვა და აი ამ ჯვაროსნულმა ლაშქრობამ ფაქტობრივად მესამემ უკვე დაპირისპირების მიზნები შეცვალა. თუ ადრე იყო დაპირისპირების თავარი სამიზნე ხმელთაშუა ზღვისპირეთი და აი ეს ტერიტორიები, მერე უფრო სამხრეთით გადაინაცვლა და აიუბიდების დინასტიას, რომელსაც სალაჰ ად-დინი ედგა სათავეში, დაუპირისპირა. ანუ ფაქტობრივად გამოდის, რომ ეს ორი ჯვაროსნული ლაშქრობა პირველი იყო, როგორც თავიდანვე გითხარით, მიზანში რომ გაარტყეს, ხო, ჯვაროსნებმა. კარგით, ეხა სანამ მე მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობაზე გადავალ, მე მაინტერესებს თქვენ რაიმე კითხვა ხომ არ გაქვთ და მოდი ეხა ფოტოებიც მაქვს მე აი ამ ორი ადამიანის, ლუი მეშვიდე უმცროსი, რომელიც საფრანგეთის მეფე იყო, აი ესა ლუი მეშვიდე 1137-1180 წლებში კაპეტინგების დინასტიის წარმომადგენელი იყო და ესა კონრად მესამე, რომელიც გერმანიის პირველი მეფე იყო ჰოენშტაუფენების დინასტიიდან, ფრანკონიის ჰერცოგი, შვაბიის ჰერცოგის ფრიდრიხ პირველ ფონ შტაუფენისა და საღვთო რომის იმპერიის იმპერატორ ჰაინრიხ მეოთხის ქალიშვილის აგნესა ფრანკონიელის მეორე ვაჟი. აი ეს ორი მეფე მონარქი იღებს მეორე ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობას და ორივე, როგორც გავიგეთ, მიდიან გულგატეხილები. ეხა აქ ვინც ხართ? 6-5 ადამიანი, ესეთი ერთგული ადამიანი, კითხვები ხომ არ გაქვთ? აი ამ საუბრიდან გამომდინარე, რამე თუ ვერ გაიგეთ, გისმენთ, რომ მე ეს ფაზე არ გადავიდე. კარგი. თუ კითხვები არ გაქვთ, გადავიდეთ უკვე მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობაზე. ნუ საინტერესო მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა, მაგრამ მესამეც განვიხილოთ. მესამე ჯვაროსნული ლაშქრობა როგორ დაიწყო? მე გითხარით, რომ შევამზადე, ასე ვთქვათ, ნიადაგი, რომ რა ქვია, აიუბიდების დინასტია ყალიბდება სამხრეთ ეგვიპტეში, ეგვიპტის ტერიტორიაზე და ამ შემთხვევაში, როცა უკვე რომის პაპებმა გრიგოლ მერვემ და კლემენტ მესამემ ასე ვთქვათ, დაიწყეს ფიქრი ახალ ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობაზე, როგორ დაიწყო, მოდი ჯერ ასე ვთქვათ, ანუ როდესაც გაიგეს, რომ ეს მეორე ჯვაროსნული ლაშქრობა ძალიან ისე დასრულდა მარცხით, ხო, პაპებს ეს ყველაფერი ძალიან არესიამოვნათ და ამავდროულად მე გითხარით, რომ ეგვიპტეში ყალიბდება 1163 წელს დაწყებული ბრძოლა ფატიმიდების დინასტიის წინააღმდეგ, რომლებიც ეს ფატიმიდები
ეგვიპტეში ჯვარსთანთან მოკავშირეებად ითვლებოდნენ და რამდენიმე წელიწადში მათი დამარცხებით ეგვიპტიდან განდევნით დამთავრდა. საბოლოო ჯამში ფატიმიდები განდევნეს და 1069 წელს ეგვიპტის ტახტზე ადის ახალი ჯვაროსანთა მოძულე ხელმწიფე სალაჰ ად-დინ იუსუფი, რომელიც ევროპაში სალადინის სახელითაა ცნობილი. ანუ ეს ის ალადინია, რომელზეც გესაუბრეთ და გითხარით, რომ ეს არის აიუბიდების დინასტიის ფუძემდებელი. 1069 წელს სალადინი აერთიანებს უკვე სირიას, ეგვიპტეს და მესოპოტამიის დიდ ნაწილს და ხდება სულთანი, რითაც სათავეს იღებს აიუბიდების დინასტია. ანუ ფატიმიდების დინასტია, რომელიც ეგვიპტეში იყო, სალაჰ ად-დინმა ფაქტობრივად განადგურა და ეგვიპტიდან განდევნა, ფატიმიდები ჯვაროსნებს უჭერდნენ მხარს და ამის შემდეგ უკვე იწყება ის, რომ იერუსალიმის მეფე, რომელიც იყო ამალრიკ პირველი, კვდება და ტახტზე ადის მისი 13 წლის ვაჟი ბალდუინ მეოთხე და თქვენ თუ გაქვთ ნანახი ფილმი ზეციური სამეფო, აიქ არის სწორედ ეს პერიოდია მოხსენიებული და რიჩარდ პირველი ლომგული და ეს პერიოდია მოხსენიებული და ძალიან კარგად არის გადაღებული და მიუხედავად იმისა, რომ იგი იტანჯებოდა მძიმე დაავადებით კეთრით, მაინც მოახერხა და შექმნა კარგად ორგანიზებული და დიდი არმია, რომლითაც 1077 წელს 16 წლის ასაკში მონჟისარის ბრძოლაში დაამარცხა მანამდე უძლეველი სალადინი და ეს ბრძოლა, რომელიც მონჟისარის ბრძოლა, რომელიც მოხდა თვითონ ბალდუინს შორის, აქ მე გაჩვენებთ ახლა, აქ სადღაც მქონდა ერთი წუთით. ნახეთ, აი ეს არის მონჟისარის ბრძოლა. იერუსალიმის მეფეს, სამეფოსა და აიუბიდებს შორის, რომელიც გამართა 1067 წლის 25 ნოემბერს და ჯვარსანთა მეთაური იყო 16 წლის ბალდუინ მეოთხე, ხოლო მუსლიმების მეთაური სალადინი. ბრძოლაში აიუბიდები სასტიკად დამარცხდნენ და ცოტამ გააღწიეს სამშვიდობოს და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობას, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ასე იწყება დაპირისპირება და მერე უკვე ფაქტობრივად ეს მესამე ჯვაროსნული ლაშქრობა, მანაშ ლაშქრობის მთავარი აქტორები ხდებიან უკვე ევროპიდან წამოსული მონარქები და თვითონ აქ სალაჰ ად-დინი, რომელიც ქვით, ხო? და საბოლოო ჯამში აი ამ მონჟისარის ბრძოლაში, როდესაც უკვე სალადინი დამარცხდა, ბოლდუინის ბრძოლაში ეხმარებოდა რენო დე შატიონი, კაცი, რომელსაც თელ მუსლიმურ სამყაროში იცნობდნენ როგორც კაცმოძულე პიროვნებას და შატიონი ძალიან ხშირად ესხმოდა თავს არაბულ სავაჭრო ქარავნებს, წითელ ზღვაში ძარცვავდა გემებს და აწიოკებდა მშვიდობიან მოსახლეობას და 1085 წელს უკვე ბალდუინ მეოთხე გარდაიცვალა, ეს ის ბალდუინია, რომელსაც კეთრი ჰქონდა, ხო? ტახტზე მისი დის შვილი ბოლდუინ მეხუთე ავიდა, თუმცა რამდენიმე თვეში ესეც გარდაიცვალა და სამეფო ტახტი დარჩა ბოლდუინ მეხუთის დედას სიბილას და მის მეორე ქმარს გიდე ლუზინიას. და აქ უკვე ხდება ახალი ომის დაწყება იერუსალიმის სამეფოს წინააღმდეგ, როცა 1097 წელს სირიიდან შეტევაზე გადავიდა სალადინი და ფაქტობრივად მის ხელში იყო კარგად შეერაღებული 200,000 კაციანი არმია და სალადინმა ლაშქარი იერუსალიმის ჩრდილოეთით ტიბერიის ტბასთან დააბანაკა, აქედან იწყებოდა ჰატინის უდაბნო, სადაც წყალი ძალიან ცოტა იყო. აქ ახლა ჩვენ ვნახულობთ, როგორ ხდება იერუსალიმის შეტევა. სალადინმა ყველა მდინარე თუ ნაკადული დაწამა, ჯვაროსნები უწყლოდ დარტნენ, სრულიად დეზორგანიზებულმა ჯვაროსნულ ლაშქარმა სალადინმა უკვე მალევე განადგურა შატიონი და ლუზინიანი, ტყვედ ჩავარდნენ, ანუ ეს მთავარი აქტორები ვინც იყვნენ ჯვაროსნთა მხრიდან და როდესაც სულთნის კარავში სალადინმა ცივი წყლით სავსე ჭიქა მიაწოდა, მეფემ ჭიქა გამოართვა და რენოს გადასცა. ამ უკანასკნელმა წყალი შესვა და ამით შეურაცხყოფა მიაყენა სალადინს. გამწარებულმა სულთანმა რენო იქვე მოაკვლევინა, ხოლო გიდე ლუზინიანი დამასკოში გაუშვა და პატიმრობაში დატოვა. თვითონ კი იერუსალიმისკენ გაემართა. რამდენიმე დღიანი ალყის შემდეგ სალადინმა 1087 წლის 2 ოქტომბერს აიღო იერუსალიმი, მოგვიანებით კი ასკალონი, იაფა და აკრა. აი ამ პუნქტების აღების შედეგად უკვე ევროპაში გული შეუკანდა, შეიძლება ითქვას, პაპებს და ეხლა ჩვენ გავაანალიზეთ ფაქტობრივად სალადინის სახელმწიფოს შექმნა. როგორ შეიქმნა სალადინის სახელმწიფო? საინტერესო იყო, იმიტომ რომ
Baldwin მეოთხე იყო ის ადამიანი რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმის გამო რომ იერუსალიმი არ დაცემული იყო მაგრამ მაინც დაეცა და საბოლოო ჯამში უკვე ევროპელებმა დაიწყეს როცა უკვე 1787 წელს 2 ოქტომბერს იერუსალიმი დაიპყრო მერე უკვე პაპის მოწოდებები კლემენტ მესამის აგერ თქვენ ფოტოზე ილუსტრაციაზე ხედავთ და გრიგორი მერვის მოწოდებები უფრო ზუსტად კლემენტ მესამე აი ამ ამბის შემდეგ გარდაიცვალა ინერვიულა და გრიგორი მერვე გახდა ახალი პაპი, რომელმაც ახალი მოწოდება გაარჩელა. ახალი ჯვარცმული ლაშქრობა და ამ შემთხვევაში დაიწყო მესამე ჯვარცმული ლაშქრობა, ამაში ჩაერთო ფრიდრიხ პირველი ბარბაროსა, რომელიც ჟღალწვერას ნიშნავს, აგერ თქვენ ხედავთ რომ ჟღალწვერიანია, მის ორ შვილთან ერთად მარცხნივარის მეფე ჰენრი მეექვსე და მარჯვნივ ჰერცოგი ფრიდრიხი, ეს ერთი მეფე, მეორე იყო ფილიპ მეორე ავგუსტი, ისევ ფრანგი და მესამე რიჩარდ პირველი ლონგული ინგლისის მეფე. აი ეს სამი მეფე, ფრიდრიხ პირველი ბარბაროსა, ფილიპე მეორე ავგუსტი და რიჩარდ პირველი ლონგული ემზადებიან უკვე მესამე ჯვაროსნული ლაშქრობისთვის და პაპის მოწოდებას პირველი გამოეხმაურა ბარბაროსა პირველი, ფრიდრიხ პირველი, რომელმაც 1188 წლის ბოლოსთვის 100,000 კაცზე მეტი შეკრიბა და 1189 წლის დასაწყისში გამემართა წმინდა მიწისკენ, თუმცა არმია იმდენად დიდი იყო, რომ მისი ზღვით გადაყვანა შეუძლებელი აღმოჩნდა, ამიტომ ჯვაროსანთა ლაშქარი ბიზანტიასა და მცირე აზიის გავლით ფეხით გამემართა პალესტინისკენ. და იქ დახვდათ ბიზანტიის იმპერატორი ისააკ მეორე ანგელოსი, აგერ თქვენ ხედავთ, მაშინდელი ბიზანტიის იმპერატორი. და უნდა ითქვას, რომ ეს კი შეხვდათ როგორც ასეთი მეგობრულად, ხო? მაგრამ ბიზანტიის იმპერატორი თვითონ ეს ისააკ მეორე ანგელოსი აი პარალელურად ურთიერთობდა სალადინთან, რომელსაც ფარული მოკავშირეობა ჰქონდა და როდესაც მან გაიგო ბარბაროსას არმიის სიძლიერე, უკან დახევა არჩია და მშვიდობიანად გაატარა ჯვაროსნები ბოსფორის სრუტეზე. აგერ თქვენ ხედავთ ახლა ზემოდან გადაღებულ ბოსფორის სრუტეს, როგორ გამოიყურებოდა, სწორედ ეს სრუტე გადაალახეს და გადმოვიდნენ მცირე აზიაში. როდესაც გადავიდნენ მცირე აზიაში უკვე ზაფხული იყო, ამიტომ საჭირო იყო სწრაფად მიეღწიათ დასახლებული პუნქტებისთვის, რათა ამ ხელ არმია დაბანაკებულიყო, ამიტომ რუმის სასულთნოს დედაქალაქ იკონიას მიადგა ბარბაროსა, სადაც თურქთა საკმაოდ სოლიდური გარნიზონი იმყოფებოდა და 1190 წლის 18 მაისს აიღო და შემდეგ დაიცვა ქალაქი. ამ წარმატებიდან მალევე ლაშქარი ანტიოქიისკენ დაიძრა, თუმცა გზაში 10 ივნის დინარე სალეფის გადალახვის დროს ფრიდრიხი დაიხრჩო, წყალმაწა იყო. და აი თქვენს წიგში წერია ასე, რომ ფრიდრიხი წყალმა მდინარემ წაიღო და ძალიან მარტივად არის მოშორებული, ხო? რეალურად საკმაოდ დიდი არმია შეკრიბა ფრიდრიხმა და მიაღწია კიდე ციკონიანდე, მაგრამ როცა უკვე ანტიოქიისკენ დაიძრა დინარის გადალახვისას იგი ნადვილად დაიხრჩო. ასე ჩამოვიშორეთ, შეიძლება ითქვას, მესამე ჯვაროსნული ლაშქრობაში უკვე ფრიდრიხის ჯარი და მცირე აზიას აგერ თქვენ ხედავთ შემოხაზული ფერით, აქ არის უკვე მოცემული ის კონკრეტული ტერიტორიები, რომლებიც ფრიდრიხი მიადგა რუმის ანუ იკონის სასულთნოს ხედავთ აქ და მერე უკვე იქედან ანტიოქიაში მიემართებოდა, აგერ ანტიოქია აქ არის, ესეც რუკაზე, აი აქა ანტიოქიის სამთავრო, ხო? ამის შემდეგ უკვე როდესაც ჩვენ ფაქტობრივად 1197 წელს, როცა სალადინმა გი დე ლუზინიანი გაათავისუფლა და გითხარჩა რომ დამასკოში გაუშვათქო, იგი ჯვაროსანთა პორტ ტვიროს მიადგა, თუმცა იქ არ შეუშვეს გი დე ლუზინიანი, ამის შემდეგ კი აკლისკენ გაემართა და ალყაში მოაქცია ის და სალადინი დასავლეთიდან ფრანგულ და ინგლისურ ლაშქარსაც ელოდა. ეს ფრანგული და ინგლისური ლაშქარი ვინ იყო? ეს არის ინგლისის მეფე რიჩარდ პირველი, რომელიც უნდა წამოსულიყო და ფილიპე მეორე ავგუსტი. ფაქტობრივად ეს ორი ლაშქარი გამოემართა და 1191 წელს 30 მარტს ფილიპ მეორე ტიროში ჩავიდა და იქედან ისიც აკრისკენ გაემართა, აკრაში იგი 20 მაისს ჩამოვიდა და მერე უკვე რიჩარდით მოემგზავრება, რომელიც გემებით მოემგზავრება და ფაქტობრივად რიჩარდის არმადა ანუ ფლოტი ქარიშხალმა კვიპროსის ნაპირებისკენ გააქანა და 6 მაისს იგი ქალაქ ლიმალოსში
ჩავიდა და კვიპროს ბიზანტიელ მბრძანებელს ისააკ კომნენოს შეხვდა. ეს ის ისააკ კომნენოსია, რომელიც წერან გაჩვენეთ. აი ეს არის მეორე, რომელსაც ჰქონდა ფარული ურთიერთობა, როგორც გითხარით, სალადინთან და ფაქტობრივად, როდესაც უკვე იგი მას შეხვდა, იგი იღებს კვიპროს და ამის შემდეგ უკვე რიჩარდი ხომალდებით აკრისკენ გაემართება, როგორც ფილიპე მეორე, იმიტომ რომ ფილიპე მეორე უკვე აკრაში ჩასვლამდე ჯვაროსანთათვის ერთი მეტად უსიამოვნო ფაქტი მოხდა. ჯერ ხო ფილიპე ჩავიდა აკრაში, ფილიპე მეორე ავგუსტი და რიჩარდი გემით მიემგზავრებოდა ხო ინგლისიდან. აქედან გამომდინარე ფილიპემ ჩაასწრო. და როცა ჩავიდა აკრაში, და აკრა უკვე ვნახოთ, მოდი კიდევ ერთხელ რომ კარგად ჩაგიჩნდეთ გონებაში. აი აქ და არის ეს რუმის იკონის სასულთნოში. როცა უკვე ჩავიდა, იქ ერთი უსიამოვნო ფაქტი დახვდა ფილიპე მეორეს. ეს იყო გი ლუზინიანის მიერ ალყაში მოქცეული აკრის დასახმარებლად, როცა სალადინი მოვიდა და მოალყე ჯვაროსნები ალყაში მოაქცია, ანუ თვითონ ფილიპე მეორე ავგუსტს ალყა ჰქონდა აკრაზე და ეს ალყა კიდევ ალყაში მოექცა სალადინის მიერ. და სიტუაცია ფრანგების შემდეგაც მძიმედ დარჩა და ურიცხვი არმიის განადგურების შემდეგ ვერ შეძლეს ჯვაროსნებმა არყის აყება და რიჩარდის ჯარებმა აკრა რვაინის მიაღწიეს, აი ამ აკრის ციხეს, რომელიც ინგლისის მეფე იყო, როგორც იცით, და ჩასვლისთანავე რიჩარდმა დაიწყო კატაპულტების აგება, მომზადება ქალაქის ასაღებად. რამდენიმე დღიანი შეტევის შემდეგ 12 ივლისს რიჩარდმა მოახერხა, რომ აეღო აკრა და განეხორციელებინა სალადინის წინააღმდეგ შეტევა და სალადინი გაიქცა. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ აღნიშნულ ოპერაციაში აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ ფილიპე ავგუსტი და ავსტრიის ჰერცოგი ლეოპოლდ მეხუთე, ხო? და აი ამ ყველაფრის შემდეგ უკვე ჩვენ გადავდივართ ბოლო გადამწყვეტ ბრძოლაზე. აქ თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ ესეც მონოგრაფია ერთ-ერთი, რომელიც ასევე ეკუთვნის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს, ეს არის მანა ჯავახიშვილის რობერტ დე კლარის კონსტანტინოპოლის დაცემა. იქ უფრო დეტალური ანალიზია და დიალოგებიც არის და საკმაოდ საინტერესო და გამოგადგება, თუ გნებათ წაიკითხეთ. და ბოლო არის აკრის აღების შემდეგ რა ხდება, რიჩარდ პირველი ლომგული რას აკეთებს და ფილიპი და ლეოპოლდი. ნადავლი ვერ გაიყვეს ამათ და რის გამოც შუღლი ჩამოვარდა, ამას დაემატა ის ფაქტიც, რომ მონარქები ვერ თანხდებოდნენ, ვინ უნდა გამხდარიყო იერუსალიმის სამეფოს მეფე, თუმცა ჯერ იერუსალიმი არ ჰქონდა თაღებული, მინდა გითხრათ. და რიჩარდმა გიდე ლუზინიანის კანდიდატურა დააყენა, ლეოპოლდმა და ფილიპმა უარყვეს გიდე კანდიდატურა და მოითხოვეს მეფედ ეკურთხებინათ ტიროსის არმიის სარდალი კონრად მონფერატი, იგივე კონრად მონფერატელი, რომელიც ერთ-ერთ საინტერესო რაინდი პიროვნება იყო. და საბოლოოდ რიჩარდის მიერ დასახელებული გის კანდიდატურა, გიდეს კანდიდატურა გავიდა და ამაზე და სხვა წვლილმანებზე განაწყენებულმა ლეოპოლდმა და ფილიპმა მიატოვეს რიჩარდი და აგვისტოში არმიითურ დატოვეს წმინდა მიწა. ნუ როგორ დარჩა რიჩარდ პირველი და რატომ ეწოდა ლომგული, მე მგონი გაიგეთ უკვე, ხო? იმიტომ რომ ფილიპე მეორემ და ლეოპოლდმა აი ასე რაღაც უაზრო მიზეზის გამო გადაწყვიტეს, რომ რიჩარდ პირველი ლომგული შუა ომში დაეტოვებინათ. ამაზე უკვე განაწყენებული რიჩარდი ლომგული მართლა ქმირივით რჩება მცირე აზიაში და 3000 მუსლიმი მეომარი ჰყავდა ტყვედ აი ამ პერიოდში. და სალადინმა მოსთხოვა მას, რომ გადმოეცა ეს პატიმრები, თუმცა რიჩარდმა თავის მხრივ სხვა პირობები წამოაყენა, რომლის შესრულებაზეც სალადინმა უარი განაცხადა და 20 აგვისტოს რიჩარდმა ყველა ტყვეს სიკვდილით დასაჯა და იაფასაკენ გაემართა. სალადინი უკან იაფასაკენ იხევდა, თუმცა რიცხობრივ უპირატესობაში მაინც იგი იყო და სალადინმა გადაწყვიტა რიჩარდი შეეჩერებინა იაფას ჩრდილოეთით პატარა დასახლება არსუფთან. ეს არსუფის ბრძოლა იყო, რომლის არმიაც რიჩარდის არმია იყო 59000 კაცი, სალადინის 53000 და რიჩარდის შეუპოვარმა მოქმედებამ სხვებს მაგალითი მისცა
მათ სალადინს ლიეს 12 სექტემბერს ცირე დანაკარგებით აიღეს იაფა. სწორედ არსუფის ბრძოლაში მიიღო რიჩარდმა მეტსახელი ლომგული. ლომგული იმიტომ, რომ ჯერ ერთი რომ 59000 ჯარისკაცით 53000-იანი დაამარცხა, ლომგული იმიტომ, რომ მიტოვებული აღმოჩნდა მცირე აზიაში და მარტო დარჩა და მაინც განაგრძო ბრძოლა. Da, ia pași, Richardi, tavi, sizesa, da, saladinismas, al adalis, șefta. Agert, când credat, ak, kalak, mesinas, romel, cahalaș, covis, da, sa treci, teba, șemtec. Da, akwe, ce înșe, gudlia, nahot, ukwe, mere, da, pirispire, bi, sahali, pronte, bi, esah, mătașu, azvad, mediterane, sirac, ateria, ak, esah, mătașu, azvada, akaris, ușual, diskala, kebi, romlis, gamoc, Da, პირისპირება მიმდინარეობს ძირითადად ეს აკრა, ტიურე, სიდონი, ბეირუტი, ბიბლოსი, აი აქ თქვენ ხედავთ ყველა ქალაქს. ეხლა მაგ ვეძებ რომ გაჩვენოთ ეს თუ არის. უშუალოდ არა. ხო, ამის შემდეგ უკვე რიჩარდი გაემართა ქალაქ ასკალონისაკენ. Და ასკალონი იყო ერთ-ერთი საინტერესო ქალაქი, რომელიც უნდა strategiulat mișnovan kalak, romelic unda daimorchilebina Richards da gadaqmita rom minimaluri danakargebit aego da asets moxta da Richardma shemdegom uke gadaqvida Ierusalimze sheteva, tuntsa zalebis simtsiris gamo arachkarda da man Konrads tkhova dakhmareba, tuntsa uari miigo es Konradi iqo momferateli, romelmats რომის კანდიდატურაც გიდემდე დააყენეს, ხო, ფილიპე მეორე აგუსტმა და ლეოპოლდ მეხუთემ, რომლებაც მიატოვეს. ეს უკანასკნელი ამ შემთხვევაში რიჩარდ პირველი თვითონ ამ ტერიტორიაზე, ხო? Da, ფაქტობრივად რიჩარდის მიზანი უკვე მას შემდეგ რაც დაამარცხა ეს არფსუსის ბრძოლაში სალადინი იყო იერუსალიმის აღება, რომელშიც არ დაეხმარა კონრადი. Tuiton jari ძალიან ცოტა ხავდა და კონრადი მოითხოვდა რას, რომ მეფე დაკურთხებინათ ის და არა გიდე ლუზინიანი თუ ერსალიმს აიღებდა, რიჩარდი დათანხმდა ამაზე, თუმცა კონრადი მეფეთ კურთხევას ვერ მოეც, რომ მანამდე გარდაიცვალა და იგი კორონაციამდე რამდენიმე დღით ადრე ტიროსის ქუჩებში მოკლეს და რიჩარდი ერუსალიმისაკენ მაინც დაიძრა და მალე რკალისებურ ალყაში მოიქცა. იგი რიჩარდს ჰქონდა შესაძლებლობა ქალაქი აიღო, მაგრამ მერე ქალაქით დაცვას ვეღარ შესძლებდა, ამიტომ უკან დახევა არჩია. ამით წაქესებულმა სალადინმა 1092 წლის ივლისში 500-მდე კაცით იაფას შეუტია. ეს ის იაფა იყო, რომელიც მთელი ამბები ჰქონდა თავიდან. Da, აიღო კიდეს და 31 ივლისს უკვე რიჩარდმა იაფა გაათავისუფლა ისევ. Რაოდენ გასაკვირი თავი უნდა იყოს ეს 55 კაცით შეძლო აი იაფას გათავისუფლება და საბოლოოდ ბრძოლა რიჩარდსა და სალადინს შორის 1092 წლის 5 აგვისტოს გაიმართა და ბრძოლა ჯვაროსანთა ბრწყინვალე გამარჯვებით დამთავრდა და სალადინი ისე უკან გაიქცა. Ну ეხლა რა გასაკვირია, რომ ამ ყველაფრის შემდეგ რიჩარდს ლომგული უწოდოთ, ხო, ერთ-ერთი ყველაზე უდიადეს და უძლიერესი პიროვნება იყო. Პირველ რიგში იგი იყო კარგი სტრატეგოსი, იმიტომ რომ მან შეძლო მცირეწყვანი არმით აი ამ დენხას გაეძლო აი ამ შორეულ მიწაზე. Da, 2 სექტემბერს უკვე რიჩარდსა და სალადინს შორის დაიდო ზავი, მას შემდეგ რაც კიდე ერთხელ დაამარცხა სალადინი, რომლის თანახმადაც რიჩარდს შეეძლო დაპყრობილი ტერიტორიების 90%, სადაც იარსებობდა იერუსალიმის სამეფო დედაქალაქით აკრა. ნახეთ ახლა აკრა სად არის. აი აქ. Da, ეს გახდა ლურჯი ფერი, თქვენ ხედავთ, Kingdom of Jerusalem. აი, არის ლურჯი ფერი იერუსალიმის სამეფო. აი, აქ იყო მთელი დაპირისპირება აი ამ წლებში 1087-92 წლებში და საბოლოო ჯამში ზავის შემდეგ მუსლიმებს რჩებოდათ იერუსალიმი, თუმცა ზავის საფუძველზე მლოცველებს მოსახლეობასა და ვაჭრებს ეძლეოდათ საშუალება ქალაქში შესვლისა და თავისუფლად გადაადგილების და რიჩარდ ლომგულმა 9 ოქტომბერს გამარჯვებულმა დატოვა წმინდა მიწა და ფეხით გაემართა ინგლისისკენ. იერუსალიმის სამეფოს მეფედ დარჩა რიჩარდის ახლო ნათესავი შამპანის გრაფი ანრი მეორე. სალადინი კი ზავით დადებიდან რამდენიმე თვეში 1093 წელს გარდაიცვალა. ეს იყო სალადინი
Salahadin Yosaf ibn Aybini, romeli tatasas odachume, tatasas odachramet lepsi, aharisas odkates poto, romeli si aibi debis dinastis damarseveli, atasas osamuza tertmetels, atasas samuza tertmeda, atasas samuza lambde. Aia e tkohedă, tuane perși, es aibi debis dinastia rogur camui hurebodaho, es monji sarisbzola ugățelan gachuenet. De sari Ierusalim mepe Balduin meotre, tavidan romelic ketrit iqo daavadebuli, ager tkven khedat, da es ai pizets Ierusalim mepo sheatko rom gitkharit zustad mand aris, ai nighabi rom ketia, kho, ega zustad. Mere ukve gadavdivart meotre joarsun lashkrobaze, aisegi pirveli meore da mesame qvelaze detaluria, mere ukve nenela kitsken midivart ukve da patarobisken, vin iqnen ak dapirspevuli mkharebi, joarosnebi versus am შემთხვევაში ara უკვე სხვა სახელმწიფო არამედ უკვე ქრისტიანული სახელმწიფო ნახეთ როგორ შეიცვალა თქვენ ახლა ძალიან დეტალურად განვიხილავ ჩვენ ყველაფერს როგორ განვითარდა ხო თავიდან 4 სამეფო დაარსდა შევაჭამოთ იერუსალიმი ტრიპოლი ანტიოქია და ედესა ხო ეს იყო მათი მიზანი და აიღეს მერე უკვე Edesi salqa iqo rom daetsa da amisvis da ver gamovidat mesame uke Saladintan omi iqo romelis ase tu ise zarmatebit dasrulda da mere uke nakhet meotkhe joarsun lashkroba uke Bizantiastan dapirspireba iqo da Bizantii salqa moxta Bizantia daimorchiles joarsneba khristianuma kveqanam khristianoba khristianoba sakhatsipo iqo da es aris joarsnebis mier Bizantii sareba Da, megithal, tigni, Robert de Clars, Constantinopolis, da, cema, ai este tigni, tore, da, tasura soria, tasura sothitlis, tlebzia, romul și tawari actorebi, romli mackana, pirovepsia, bizantii, sarebe, sare Veneția, Republica, asev, sahtorul mis imperia, saprangeti, șampani, blua, amieni, eseni, regionebia, da, matupin spirdebia, bizantii, da, sustebul imperia, ugreti, dalmația, da, bulgareti, ho. Eha rogur daițco quella peri. Meu tre joarsun lashkroba 1200-1280 lepshi mindinarovda da daigegma mizani iqo Egiptis ageba, magram zitilma vaçram vaçarma makuli qalobit igi Bizantiis saqinaagdegot shemoaprunda. Theobald mesamis gardatsvalebis shemdeg satavshi chaudga Bonifacius pirveli momperateli. Theobaldi iqo Venetsiis mepe, aisa Theobaldi და მერე უკვე ბონიფაციუს მონფერატელი გახდა მთავარი აქტორი რომელიც აირჩიეს მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის ლიდერად სუასონში სუასონის ეპისკოპოსმა აკურთხა აგერ თქვენ ხედავთ ბონიფაციუს მონფერატელის კურთხევას და 1201 წელი იყო და ანრი დეკანისის ისტორიული ნახატია 1840 წელს არის დახატული აგერ კიდევ მეორე ფოტო Da, ეხა როგორ აი სამიზნე იყო ეგვიპტე, ხო? ეგვიპტე უნდა აიყოთ, აი აქა ეგვიპტე, მე მოგინიშნეთ კიდეც აი მწვანე ფერით, ხო? ევროპა მოდის ეგვიპტეში. Მაგრამ როგორ მოხდა რომ ვენეციელმა ბონფაციუს მონფერატელმა გადაწყვიტა რომ ბიზანტიისკენ შეგრძნო და ბიზანტია აიღეს? Მიზეზი იყო შემდეგი. ბიზანტიის კარზე იყო დიდი არეულობა. 1204 წელს თქვენ ცით რომ თამარ მეფემ Priad tamami tamar mepe, ჩვენი tamari, aketa. Ho, kartveli tamar mepe, tamam gadaçqotileba miigo da sababad gamoiqena Bizantiis imperator Alexi Angelosis moxeleta mier tamarisagan dasachukrebuli berebis gadzartsva da Bizantiis kutnis samkhret agmosavat shavi zghvisprechi jari gagzavna. Nakhot ekha samkhret agmosavat shavi zghvisprechi romeli natsilia. Esa ai es, ho? Trapizoni, romelic tamaris sve da arsebuli iqo ert periodchi, kho? Da chven gvequtnoba, gvequtnoda mere Bizantiam tsaiqo. Da ai ak misababi gamoiqena tamarma. Kartulma jarma daipro territoria da ik trapizonis sakeisro da arsda, romelic 1204 tsas da arsda da tamarma trapizonis mepoba sakartveloshi aghzi Alexi Komnenos chapara da ase shemoguerta chven trapizoni, kho? Es sababi ukve ganvikhilet. Ager tkven khedat ორთავიან არწივს დასალურ პორტულანებზე გამოსახული ტრაპიზონის იმპერიის გერბია ეს რომელიც უკვე ბიზანტიის დაცემის შემდეგ ერთ-ერთი ბოლო სულს რომ ღაფავდა ის ქვეყანა იყო და ესა ალექსი ანგელოსი
Anu, მიზეზი რატომაც შეიცვალა მეოთხე ჯვარცმული ლაშქრობის კურსი იყო ბიზანტიის ტერიტორიაზე, უფრო სწორად, ჩიგნით არეულობა სახელმწიფოთა შორის დაპირისპირება, ისა მონარქებს შორის დაპირისპირება და ერთ-ერთი იყო ალექსი ანგელოსი. Da imave cel 1240 ჯვაროსნებმა კონსტანტინოპოლი აიღეს და აქ ვენეციელ ვაჭრებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს, იმიტომ რომ მათ ნახეთ ფული არ ქონდათ რომ ეგვიპტემდე ბოლომდე ჩაეღწიათ ჯვაროსნებს. Არც სახსრები ქონდათ, არც არავინ უჭერდა მხარს და ესეთი რაღაც მოიფიქრა ვენეციელებმა. Მოდი კონსტანტინოპოლი ავიღოთო და ალექსი ანგელოსი, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ დაგვეხმარება, მემკვიდრე არისო ერთ-ერთი ბიზანტიის ტახტისა, ავაღებინოთო მას ბიზანტია, იქედან რაც ნადავლი დაგრჩებაო, ჩვენ დავიტოვოთ და მერე ავიღოთ ეგვიპტეო. Და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი სულ გადაავიწყათ, ვიღას ახსოვდა ეგვიპტე, როცა ჯვაროსნობა აიღეს ფაქტობრივად კონსტანტინოპოლი. როდესაც აიღეს კონსტანტინოპოლი, იქ ლათინთა იმპერია დაარსეს, 1204-დან 1261 წლამდე იარსება ლათინთა იმპერია, რომლის პირველი იმპერატორიც გახდა ბოლდუინ პირველი ფლანდრიელი. ბონიფაციუს მონფერატი გახდა თესალონიკის მეფე. ეს ის ბონიფაციუსია, რომელიც რა ქვია, დიდი ბოდიში რიჩარდ ლონგულმა რომ დაასახელა კანდიდატად და ლათინთა იმპერია 1861 წლამდე იარსება. ამ ლაშქრობის შემდეგ ჯვაროსანთა პოზიციები ახლო აღმოსავლეთში ძლიერ შესუსტდა. იერუსალიმი ეგვიპტელთა არაბების ხელში რჩებოდა და ევროპის მონარქებმა შემდეგი დარტყმა ეგვიპტისკენ მიმართეს. ნახეთ, მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა საერთოდ როგორ დასრულდა, ვერც გავიგეთ, ხო? ანუ რა მიზანი ჰქონდათ? უმიზნოდ მიზანი ჰქონდათ ეგვიპტის აღება, მაგრამ სულ სხვა რაღაც გააკეთეს. ენრიკო დანდოლო ერთ-ერთი მონაწილე იყო, აგერ თქვენ ხედავთ ჯვაროსნების ხარეს, ბონიფაციუს პირველი, რომელიც იერუსალიმის მეფე გახდა, მერე ლუდოვიკ დე ბლუა, ენრიკო დანდოლო, ისააკ მეორე და ალექსი მესამე, რომელიც უკვე მხარს უჭერს და ბიზანტიის მმართველი უნდა გახდეს. ალექსი მეხუთე იყო იქეთ, კალოინდა და იმრე. და აქვე გვაქვს ძალები, ხო? და ლათინთა იმპერიაც ნახოთ ბარემ რუკაზე, აი ეს იასამნის ფერით Kingdom of Thessaloniki, რასაც ხედავთ და Latin Empire, ეს არის მათ ჯვაროსნების მიერ დაარსებული ლათინთა იმპერია, რომელიც 1261 წლამდე არსებობს. ესე ჩვენი მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა. გადავიდეთ მეხუთეზე, ნელ-ნელა უკვე მალ-მალე დავასრულებ, ვეცდები რომ მალე მოჩვენ ყოველ შემთხვევაში. აქაც უკვე მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობის მიმდინარეობა, მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობაც, რომელიც 1217-1221 წლებში მიმდინარეობდა, ისე მთავარი სამიზნე იყო ეგვიპტე, რომელიც ასევე უშედეგოდ დასრულდა და მთავარი აქტორები იყვნენ ლათინთა იმპერია თვითონ, კვიპროსის სამეფო, რომლის გერბსაც აგერ თქვენ ფოტოზე აქ ხედავთ, ტამპლიერები, რომლებიც უკვე ორდენი დაარსებულია და ორდენებზეც ვისაუბრებ, და უნგრეთის სამეფო და სხვა. მეთაურები იყო ანდრაშ მეორე, ლეოპოლდ მეექვსე და ოტონ პირველი. აგერთ ხედავთ ლეოპოლდ მეექვსეს, აქ ეს იყო შტირიის ჰერცოგი, რომელიც 1216 წელს ლეოპოლდ მეექვსე განგზარა ეგვიპტეში მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობის ფარგლებში და მიიღო მონაწილეობა დამიეტის ალყაში, მაგრამ დიდი ვერაფერი ვერ ნახა იქ. აგერ ეს ყველაფერი პაპ ინოკენტი მესამისა და ჰონორიუს მესამის მოწოდებით დაიწყო. ამ დროს უკვე ჯონ უმიწაწყლო გარდაცვლილია და ფრიდრიხ მეორე გვევლინება მთავარ აქტორად. 1217 წელს წმინდა მიწისკენ გაემართა ჯვაროსნების ანგარიშ გასაწევი არმია, რომლის წინამძღოლობითაც იკისრეს უნგრეთის მეფემ ანდრაშ მეორემ, ავსტრიის ჰერცოგმა ლეოპოლდ მეექვსემ და ჰემერანის ჰერცოგმა ოტო პირველმა და საომარი ოპერაციები დუნენ მიმდინარეობდა. ანუ ძალიან ნელა ისეთი რა, არა ეფექტურად და 1218 წელს მეფე ანდრაშ მეორე სამშობლოში დაბრუნდა, არაფერი გამოვიდა და შეიძლება ითქვას, რომ ეს ლაშქრობა საბოლოო ჯამში 1221 წელს ზავით სრულდება ალკამილთან, რომლის მიხედვითაც მიიღეს თავისუფალი უკანდახევის გარანტია. თავისუფალი უკანდახევის გარანტია
თუმცა ვალდებულებ აიღეს გაეთავისუფლებინათ დუმიათი და სრულად ეგვიპტე, რომელიც ასე თუ ისე რაღაც ნაწილი ხელს ჩაუვარდათ. ანუ მათ საბოლოო ჯამში ამ ჯვაროსნულის ლაშქრობის შედეგი, რომ ქალაქი დუმიათი აიღეს 1118 წელს და ასე შემდეგ, წარუმატებლად დასრულდა, ხო, მიუხედავად ყველაფრისა. და მთავარი აქ აქტორები პაპები იყვნენ, როგორც გითხარით, რომელიც ხარს უჭერდნენ და ასე ვთქვათ მოწოდება იყო, ეს იყო პაპი ინოკენტი მესამე და ჰონორიუს მესამე, რომელსაც ასევე მხარი დაუჭირა. მეექვსე ჯვაროსნული ლაშქრობა. მეექვსე ჯვაროსნული ლაშქრობა, რომელიც მიმდინარეობდა უკვე 1228-29 წლებში, სათავეში ჩაუდგა რომის საღვთო იმპერიის მმართველი, ეს იყო ფრიდრიხ მეორე ჰოფენშტაუფენი. და მან ფაქტობრივად მოხერხებულად გამოიყენა მუსლიმ მართველთა შორის არსებული წინააღმდეგობები და მიზანს მიაღწია არა ომით, არამედ დიპლომატიით. და აგერ თქვენ ხედავთ საღვთო რომის იმპერიის პირველ წარმონაქს და აქ არის ფრიდრიხ მეორე მარცხნივ და სულთანი ალ-კამილი. დაიწყო ეხლა ეს დაპირისპირება, ანუ ჩვენ აქცენტები ისევ გვაქვს აქეთ, ხო? 1225 წელს, ანუ 1221 წელს ხო ზავიდად ეს მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობის პირობებში, უფრო სწორედ 1221 წელს ხო ზავიდად ეს და გამობრუნდნენ ეს ჯვაროსნები. 1225 წელს უკვე ფრიდრიხ მეორე დაქორწინდა ჟან ბრიენილზე, ეს იყო იერუსალიმის ნომინალური მმართველი და მარია მონფერატელის ქალიშვილი იოლანდა იერუსალიმზე, იზაბელა იყო ის ასევე. და 1227 წელს ასევე პაპი გრიგოლ მეცხრე გახდა და ფრიდრიხ მეორე და მისი არმია იტალიის ქალაქ ბრინდიზიდან აკოში გადავიდა, თუმცა ეპიდემიის გამო მალევე იტალიაში დაბრუნდა. გრიგოლ მეცხრემ გამოიყენა ეს შესაძლებლობა ფრიდრიხი განეკვეთა ეკლესიისგან საღვთოფიცის გატეხის ბრალდებით, თუმცა ეს ყველაფერი მხოლოდ საბაბი იყო, რადგან პაპებისა და ფრიდრიხის დაპირისპირება ძალაუფლების მოპოვების გამო მრავალი წელია გრძელდებოდა. და ეს გრიგოლ მეცხრესა და ასე ვთქვათ ფრიდრიხის დაპირისპირება, მერე აი თქვენ კანონსაც ტყვეობას ისწავლით, თუ არ ნასწავლი გაქვთ, არ ვიცი, როცა პაპები ლეგიტიმაციისთვის ებრძვიან პარალელურად მეფეებს. და მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობაში ფრიდრიხ მეორე შტაუფენი ჩართული იყო, ამან გერმანიიდან ჯარები გაგზავნა ჯვაროსნების დასახმარებლად, თუმცა არმიას სათავეში თვითონ არ ჩაუდგა. ფრიდრიხმა სცადა პაპთან მოლაპარაკება, თუმცა ვერას გახდა და 1228 წელს სირიაში გაემგზავრა და მიუხედავად ეკლესიის გამოკვეთისა იმავე წლის სექტემბერში აკოში ჩავიდა. მალე ფრიდრიხ მეორემ გადაწყვიტა გაეგრძელებინა ჯვაროსნული ლაშქრობის სერია და წმინდა მიწისთვის მეექვსე ლაშქრობა წამოეწყო, ხო? აი ეს ლაშქრობა, რომელიც ფრიდრიხ მეორესა და რომის პაპ შორის დაპირისპირების საგნად იქცა, საბოლოო ჯამში ასევე წარუმატებლად დასრულდა. ეს თარიღი იყო 1828-29 წლები, მდებარეობა იყო კვიპროსი და ახლო აღმოსავლეთი მიზანი, დასრულდა ჯვაროსანთა გამარჯვებით, მაგრამ აქაც მხოლოდ რაღაცა მინიმალური შედეგი ჰქონდა მათთვის. ტერიტორიული ცვლილებები, ანუ იერუსალიმი ისედროებით გადავიდა, ნაზარეთი, სიდონი, იაფა და ბეთლემი, ანუ ყველა ეს მერე უკვე ჯვაროსნული ლაშქრობები ძირითადად ხდებოდა იმის გამო, რომ რაღაცა ცვლილებები მომხდარიყო და დახმარებოდნენ ჯვაროსნულ არმიებს, ხო? საღვთო რომის იმპერია იყო მთავარი აქტორი და ეხმარებოდა მათ ტევტონთა ორდენი, ხო? აქ ისევ აიუბიდებს ებრძვიან კვიპროსის სამეფოს და იბელინენებს და ასევე მეთაურები იყო ფრიდრიხ მეორე შტაუფენი და აქეთ იყო ანრი პირველი. და აქვე არის კვიპროსი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კუნძული იყო, სადაც მერე თვითონ ჩადის ფრიდრიხ მეორე, ხო? ეს მეექვსე ჯვაროსნული ლაშქრობა, რაც შეეხება მეშვიდე და მერვე ჯვაროსნულ ლაშქრობებს, ესენი უკვე ეხება ლუი მეცხრეს, იგივე წმინდა ლუის საფრანგეთს. და ესეც დაპირისპირება, მიზანი მერვე მეცხრე ჯვაროსნული ლაშქრობისა იყო, ორი უკანასკნელი ლაშქრობის იყო ის, რომ ფაქტობრივად ისევ ეგვიპტის წინააღმდეგ იყო 1248 წლებში მიმდინარეობდა ეს მეშვიდე ჯვაროსნული ლაშქრობა ეგვიპტეში,
Mizani იყო ეგვიპტე, გადამწყვეტი გამარჯვება მაინც მუსლიმებს დარჩათ და ომამდელი სტატუს კვო, რაც მაგალითად მე-6-ში მოიგეს გერმანული ლაშქრობის შედეგად, ისევ დაიბრუნეს აიუბიდებმა და საბოლოო ჯამში მე-7-ე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს ლუი მე-9 ტყვედ ჩავარდა და ის ძალიან დიდი გამოსასყიდის სანაცვლოდ გაათავისუფლეს იმ დროს, როცა ფაქტობრივად ეს ასე ვთქვათ, ხვარაზმელთა იმპერია ძლიერდებოდა, სწორედ მაშინ დაიწყო ეს ჯვაროსნული ლაშქრობა და შესაბამისად აქ ეგვიპტელი მამლუქები, კავალერისტები, აგერთ თქვენ ხედავთ, ძალიან მთავარ როლში იყვნენ და შესაბამისად ეს მე-7-ე ჯვაროსნული ლაშქრობა დიდი უპირატესობით მაინც არ დასრულდა. მაგრამ უფრო დეტალურად განვიხილოთ, ხო? ეს ყველაფერი დაემთხვა მონღოლთა შემოსევებს, როცა უკვე ხვარაზმელებმა ეგვიპტისკენ მიმავალ გზაზე იერუსალიმი დაიპყრეს და მათი მიზანი ეგვიპტელ მამლუქთა დაკავშირება იყო და იერუსალიმი დაინგრა და გადაიწვა და ქრისტიანებმა ვერ შეძლეს მყარად მოეკიდებინათ ფეხი იერუსალიმში, რადგან ხვარაზმელების დაპყრობამდე 2 საუკუნის მანძილზე იერუსალიმი მუდამ ხელიდან ხელში გადადიოდა და ევროპელთა რაინდების მიმართ რომის პაპის მოწოდებების გამოხმაურებები არ მოხოლია და გერმანელი იმპერატორი ფრიდრიხ მეორე რომის პაპთან ბრძოლით იყო დაკავებული. ეს უკვე ჩვენ განვიხილეთ, ხო? ასევე ინგლისის მეფე ჰენრი მე-3 ოპოზიციონერ ბარონებს ებრძოდა და შესაბამისად ახალი ჯვაროსნული ლაშქრობის იდეა არავის აღარ გასჩენია, ვისაც გაუჩნდა, ანუ ფრიდრიხ მეორეს იმანაც ისე დაასრულა. კი ბატონო, წარმატება მოიპოვა და იერუსალიმი გადმოიტანა თავის ხელში, მაგრამ იმის შემდეგ უკვე ლუი მე-9 დაინტერესდა კერძოდ და 1255 წელს ლუიმ უკვე საჯაროდ განაცხადა, რომ პაპი რომ აპირებდა კიდევ ერთ ჯვაროსნული ლაშქრობის წამოწყებას და საფრანგეთის მეფემ ნორვეგიის მეფე ჰაკონ მე-4 ხელში გაუგზავნა და ლაშქრობაში მონაწილეობა შესთავაზა, თუმცა ლუიმ მოწვევაზე უარი მიიღო ჰაკონისგან. და საბოლოო ჯამში 1258 წლისთვის ფრანკთა მეფემ შეაგროვა 15000-იანი არმია, მასში იყო 3000 რაინდი, 5000 არბალეტოსანი, ანუ არბალეტი ახალი განვითარებული შვილდის მსგავსი იყო დანადგარი იარაღი და დაიწყო დაფინანსდა სოლიდური თანხებით, ხო? მიზანი იყო, როგორც გითხარით, ისევ ეგვიპტისკენ მიმავალი გზების ხელში ჩაგდება, თუმცა კვიპროსზე გადაიმანაცვლეს, კუნძულზე იყვნენ და სწორედ ეს უკვე საბოლოო ჯამში, ეს დეტალებს თუ ბოლომდე არ გავყვებით, ვიტყვით, რომ საბოლოო ჯამში ისინი ჩავიდნენ 1255 წელს სირიაში და იქ ჯვაროსნების უკანასკნელი მხედრიონს განადგურეს, რომელიც ყავდა გადაყვანილი ლუის და სირიაში ევროპელი მეომრების ყველანაირი კვალი, როგორც ასეთი, წაიშალა. აი აქ თქვენ ხედავთ უკვე ტამპლიერთა ქრისტესა და სოლომონის ტაძრის ღატაკრაინდებს, ასე გამოიყურებოდნენ. და ეს არის ინგლისის მეფე ჰენრი. ანუ ფაქტობრივად ეს მე-7-ე ჯვაროსნული ლაშქრობა დასრულდა ლუი მე-9-ის ტყვედ ჩავარდნით და ის გამოსასყიდის გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს და მერვე ლაშქრობის დროს კი ჩრდილოეთ აფრიკაში ქალაქ ტუნისის აღების ცდილობისას საფრანგეთის მეფე შავი ჭირის ეპიდემიას ემსხვერპლა და ასე გარდაიცვალა. აი ეს არის თვითონ ლუი მე-9 წმინდა. ასე გამოიყურებოდა. მერვე ჯვაროსნული ლაშქრობა მიმდინარეობდა 1270 წელს, თუმცა ამას ხშირად მე-7-ე დაცვლიან თუ ფრედერიკ მეორის მიერ წამოწყებული მე-5-ე და მე-6-ე ჯვაროსნული ომები გაერთიანდება მაგ შემთხვევაში, ხო? საბოლოო ჯამში მერვე დაც შეგვიძლია მოიხსენოთ და აგერ არის ეს ფრედერიკ მეორე, რომელმაც ეს მე-5-ე მე-6-ე ჯვაროსნული ლაშქრობები წამოიწყო და ის, როგორც გითხარით, ტუნისის ალყასზე გადავდივართ. ბოლოს საბოლოო ჯამში ლუი მე-9-ის მხრიდან და მე-9 ჯვაროსნული ლაშქრობა ან მერვე ჯვაროსნული ლაშქრობა, რომელიც შეიძლება ასე დაიწყოთ, რა იყო ამ ლაშქრობის წამოწყების მიზეზი. ახლო აღმოსავლეთში განვითარებული მოვლენები, რომელიც სირიაში განვითარდა, სადაც მამლუქი სულთანი ბეიბარსი ჯვაროსნული სახელმწიფოების ნარჩენებს უტევდა და ამ მიზნით დაიწყო ეს ჯვაროსნული ლაშქრობა და
საბოლოო ჯამში ამის შედეგი იყო, როგორც გითხარით, ტუნისის ალყა, რომელიც ასევე იყო ის მიზეზი ამისი გახდა ის, რომ ლუი დაარწმუნა მისმა ძმამ, რომ სირიის ნაცვლად ტუნისზე გაილაშქრებინა, რაც მათ კარგ დასაყრდენს მისცემდა ეგვიპტეზე თავდასასხმელად, ვინაიდან ეს ლუის წინაჯვაროსნული ლაშქრობის მიზანი იყო, ისევე როგორც მეხუთე ლაშქრობისას ორივე ლაშქრობა ეგვიპტეში მინდა გითხრათ, რომ მარცხით დასრულდა. და აქედან გამომდინარე ტუნისის ალყისას გარდაიცვალა თვითონ ლუი მეცხრე, მსხვერპლი გახდა საბოლოო ჯამში, რადგან იქ შავი ჭირის ეპიდემია იყო გავრცელებული. ხო, და მინდა აი ამ ტუნისის სულთანს ასევე კარგი კავშირი ჰქონდა ქრისტიანულ ესპანეთთან და მოქცევის კარგ კანდიდატად მოიაზრებდა და შესაბამისად ხარდაჭერა იმდენად აღარ ჰქონდა ტუნისის ალყისას ლუი მეცხრეს და ამიტომაც там плюс шавичис алқа იყო, шавичис эпидемия იყო გავრცელებული და ტუნის ალყისას, როგორც გითხარით, ლუი მეცხრე ამას შეეწირა. აგერ თქვენ ხედავთ ამ ფოტოს, ტუნისის ალყა მე-14 საუკუნის ფრანგული გრავიურა ეს. ეს კიდევ არის ლუი გარდაცვლილი, რომელიც ფაქტობრივად ემსხვერპლა шавичис эпидемиას. კარგით, ესაა ჩვენი ჯვაროსნული ლაშქრობები და დაგვრჩა სარაინდო ორდენები, ძალიან მოკლედ გეტყვით ამაზეც. ეს არის სამი მთავარი ორდენი, რომელიც უნდა დაიმახსოვროთ. ეს არის წითელი ჯვრის ანუ ორდენი, ესაა მალტის ორდენი და ტამპლიერთა ორდენი. ეს იგივე ჰოსპიტალიერთა ორდენია და კიდევ სხვა ორდენები არსებობს, მაგრამ ესენი ძირითადები, რომლებიც თქვენ უნდა დაიმახსოვროთ. და შუა საუკუნეებში ფაქტობრივად ამ რელიგიურმა გარემოებებმა ჯვაროსნულ მოძრაობასთან ერთად დასაბამი მისცა ამ ეპოქის ერთ-ერთ ყველაზე დამახასიათებელ ფენომენს, მონაზონ რაინდს, ანუ მონაზნობისა და რაინდობის შერწყმის სიმბოლოს. გარდა სამი ჩვეულებრივი სამონაზნო აღთქმისა, უბიწობა, სიღატაკე და მორჩილება, რაინდები მომლოცველთა მსახურებისა და დახმარების და ურწმუნოთაგან წმინდა ადგილების დაცვის ვალდებულებას იღებდნენ და რაინდთა მრავალი ორდენი არსებობდა, მათ შორის ყველაზე ცნობილი და მნიშვნელოვანები იყო მალტის ორდენი, დაარსდა 1099 წელს, როგორც საძმო იერუსალიმის წმინდა იოანეს საავადმყოფოში, ამიტომაც მას იოანელთა ორდენს, ანუ იოანეთთა ან ჰოსპიტალიერთა ორდენსაც უწოდებენ. და 1021 წელს რაინთა კლასის ჩამოყალიბების შემდეგ ის ნამდვილ რაინთა ორდენად იქცა და სახელწოდებით სოვრანო მილიტარე ორდინო გეროსილიმიტანო დაერქვა, ხო? და 1529 წელს ორდენი მალტის კუნძულზე დამკვიდრდა, საიდანაც მომდინარეობს მისი ამჟამინდელი სახელწოდება. მისი სიმბოლოა შავი მოსასხამი, მასზე გამოსახული თეთრი ჯვრით, ანუ შავ მანტიას ატარებდნენ თეთრი ჯვრით. ეს უნდა დაიმახსოვროთ. ეს თანამედროვე ორდენია. მათი ძირთადი მიზანი იყო სნეულთა დახმარება და საქმიანობა. ნახეთ, შავი მოსასხამი თეთრი ჯვრით. დეტალსაც ატარებდნენ თეთრი ჯვრით. აი ეს არის შავი მოსასხამი თეთრი ჯვრით. მეორე იყო ტაძრის რაინდთა, ანუ ტამპლიერთა ორდენი, რომელიც ასევე დაარსდა 1199 წელს, 1119 წელს დიდი ბოდიში იერუსალიმში წმინდა სამარხის და მის მოსალოცად მისულ მორწმუნეთა დაცვის მიზნით და ორდენი სასწრაფად გავრცელდა ევროპაში და ძლიერ ფინანსურ ძალად ჩამოყალიბდა, რაც მის წევრთა მიმართ მტრული დამოკიდებულების მიზნად იქცა. და 1312 წელს კლემენტი მეხუთეს ბულით ოხინ ეხცელსის გაუქმა ორდენი და მისი ქონება სააბატყოფოთა ორდენებს გადაუნაწილა და ფაქტობრივად ეს ორდენი გაუქმებულად გამოცხადდა. და აი ამ ორდენს, ტამპლიერთა ორდენს მინდა გითხრათ, რომ ებრძოდა ასევე ფილიპე მეოთხე ლამაზი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ერთი დარტყმით მოესპო ორდენი და დაესაკუთრებინა მისი ქონება, რაც სამეფოს დაცარიელებულ ხაზინას შეავსებდა და მისი ბრძანებით 1307 წლის 13 ოქტომბერს პარასკევ დღეს ფრანგი ტამპლიერების ყველა ასე თქვა წინამძღოლი დააპატიმრეს და ხანგრძლივი პროცესის შემდეგ ჯადოქრობასა და მწვალებლობაში ბრალდებული ტამპლიერთა დიდი მაგისტრი და ორდენის სხვა მეთაურები
1313 წელს დაწვეს კოცონზე და ერთი წლით ადრე კი მეფემ რომის პაპი აიძულა ორდენი დაშლილად გამოეცხადებინა და აი ეს ერთი წლით ადრე სწორედ ისა კლემენტ მეხუთის მიერ გამოცემული ბულა რაც მე გითხარით 1312 წელი. თორემ მთავარი დარტყმა მაინც ფილიპე მეოთხე ლამაზმა მიაყენა. აგერ თქვენ ხედავთ ტამპლიერთა ორდენს თეთრი მოსასხამი წითელი ჯვრით. Da, filmi არის ეს ტამპლიერი, ასე ქვია და ჯვაროსნა ისა არნი რაინდი ტამპლიერი, ასე ქვია, შეგიძლიათ ნახოთ ეს ფილმი. Და ბოლო არის ტევტონთა ორდენი, რომელიც 1189-90 წლებში ჩამოყალიბდა ბრემენისა და ლიუბეკის რამდენიმე მოქალაქემ დაარსა, როგორც წმინდა იოანე აკრელთან არსებული სავატყოფოს საძმო, ესეც ისევე როგორც ხვა, ესეც სავატყოფოს საძმო იყო. Da, 1198 წელს გარდაიქმნა ორდენად, რომელსაც დიდი მაგისტრი ჰერმან ზალცელ ზალცელი ხელმძღვანელობდა, ჰერმან ზალშელსაც ზალშელადაც მოიხსენიებენ ამას. Da, 1309 წელს ორდენის მართველი ორგანო პრუსიაში განლაგდა და აგერ თქვენ ხედავთ რუკაზე პრუსიას. პრუსია არის გერმანიის უკიდურესი ნაწილი, ან ჩრდილოეთში მოკლედ, შუაგულ ევროპაში დაახლოებით, სადაც ეს ორდენი ჩამოყალიბდა და მისი საქმიანობა ძირითადად ევროპის ჩრდილო-აღმოსავლეთ რაიონებში ხორციელდებოდა და წარმართთა საწინააღმდეგოდ იყო მიმართული. და 1805 წელს ტევტონთა ორდენი ნაპოლეონმა გააუქმა. 1824 წელს იმპერატორმა ფრანცისკე პირველმა ის ხელახლა დაარსა ავსტრიაში, სადაც ორდენმა მეოცე საუკუნემდე იარსება. დღეს ტევტონთა ორდენის ცირცხოვანი წერები მღვდელსახუნი არიან და გლახაკთა ორდენის წესს მისდევენ. არსებობს ტევტონ ქალ მონაზონთა შტოც, ორდენის სიმბოლოა შავი ფერი ჯვარი თეთრ მოსასხამზე და მოდი ვნახოთ ესეც როგორ გამოიყურებოდა. აი ესაა შავი თეთრით. ესა ტევტონთა ორდენი და მათი საცხოვრებელი ბალტიის ზღვასთან ჩრდილო-აღმოსავლეთ ევროპა, საღვთო რომის იმპერიის აღმოსავლეთით. ნახეთ. და ბოლოს დაგვრჩა ჯვაროსნები და საქართველო. ერთადერთი დეტალი, რაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ეს არის ის, რომ მე-13 საუკუნეში ჯვაროსნებს ნამდვილად ჰქონდათ შეხება და მათი კონტაქტები საქართველოს სამეფოსთან ჩანს ჯერ კიდევ დავით აღმაშენებლის მეფობის ხანაში და მე-19 საუკუნის დასაწყისი ქართული ენციკლოპედიური თხზულების კერძოდ კალმასობის ავტორი იოანე ბატონიშვილი წერს: იყო ბალდუინ იერუსალიმის მეფედ, ბალდუინ მეორე 1118-1131 წლებში, ესა ბალდუინ მეორე, რომელმანცა მრავალი ძლევა მიიღო სარაცინელთა ანუ არაბთა ზედა და ესე ბალდუინ მოვიდა იდუმალ ქართლსა შინა მოთხრობისაებ, სხვათა ისტორიებათა. უეჭველია, რომ ქართველ ავტორებს ეს ცნობა სადღაც რომელიმე შუა საუკუნეების წყაროდან აქვთ აღებული ბალდუინ საქართველოს ჩამოსვლის შესახებ, მაგრამ საინტერესო ფაქტია, რომ მე-12 საუკუნის ჯვაროსნობის მემატიანე გოტიე თავის ხრივ წერს, რომ დიდგორის ბრძოლაშიც ქართველების მხარდამხარ 200 ფრანგი მეომარი იბრძოდა მუსლიმთა წინააღმდეგ. და მე-13 საუკუნეში 1221 წლის 7 ივნის გიორგი მეოთხე ლაშასაც გამოგზავნეს პაპმა წერილი, რომ ჯვაროსნულ ლაშქრობაში მიიღო მონაწილეობა, მაგრამ თქვენ როგორც იცით, ეს ყველაფერი უკვე შეაჩერა მონღოლთა შემოსვლამ და მიუხედავად ყველაფრისა, რომ მონღოლები შემოდიოდნენ, საქართველო მზად იყო წმინდა ომში ჩასაბმელად, მაგრამ მონღოლთა შემოსევებმა მთლიანად შეცვალა ვითარება ევროპასთან ჯვაროსნულობებში და საქართველოს ჩართვის შესაძლებლობა შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად მოისპო. მოკლედ, აი ეს იყო ჩვენი გაკვეთილი. მე ამით დავასრულე. საკმაოდ დეტალურად განვიხილეთ და 1 საათი და 50 წუთიც გავიდა ამ დროს უკვე და ეხა აქ ვინც ხართ, თუ რა თქმა უნდა უკვე მხნედ ხართ და ძილის საათებში არ გადავედით, მაინტერესებს რაიმე კითხვა თუ გაქვთ ჩემთან, არ გონია გქონდეთ და თუ მაინც გაქვთ გისმენთ. Да, вообще не. Кисмент.
საბოლოოდ რა დადები შედეგი მოიტანა ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა თუნდაც ევროპისთვის? ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა დადებითი შედეგი ის მოუტანა ევროპას, რომ მოხდა აზიური კულტურის, აღმოსავლური კულტურის, დასავლური კულტურაში გასვლა. მაგალითად, ჯვაროსნებმა ბევრი რაღაც არ იცოდნენ, მაგალითად არ აშენებდნენ ისეთი ტიპის შენობებს, როგორსაც როგორი საშენებაც მერე დაიწყეს მაგალითად, ხო? აი ტამპლიერთა ციხესიმაგრე მაგალითად პორტუგალიაში როგორც იყო და აქვე არის ერთ-ერთი ციხე, რომელიც ტევტონებს ჰქონდათ აშენებული. აი ეს არის ტევტონიკის ციხე, გაგიზიარებთ და გაჩვენებთ ახავე. გამორჩა, ეგ შეიძლება ნახეთ უბრალოდ. ანუ სტილი შეიცვალა მშენებლობის, სავაჭრო ურთიერთობები განვითარდა და აი ნახეთ როგორი სტილის შენობებს აშენებდნენ უკვე ციხე ქალაქებს. და ფაქტობრივად აი ამ ყველაფერმა ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა შეცვალა მთლიანად მოწყობა ევროპული, იმიტომ რომ სავაჭრო გზები განვითარდა, გაიცვალა ერთმანეთში კულტურა, სამხედრო ტექნიკა განვითარდა, ხო, ბევრი რაღაც ამ კუთხით და შესაბამისად ის რაც არიცოდნენ ერთმანეთისგან ისწავლეს, ხო? აი აქაც ნახოთ, ესა თურქ-სელჩუკი მეომრები, ბარემ თქვენს წიგნებშიც რაც არის გაჩვენებ და ესა ჯვაროსნები როგორ გამოიყურებოდნენ. აქვე არის კილიკიის სამეფო, ედესის საგრაფო, ანტიოქიის საგრაფო, ტრიპოლის საგრაფო და იერუსალიმის სამეფო. და ეს წყაროები თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ. აქვე არის ეგვიპტის სულთან სალაჰ-ად-დინის ბრძოლა ჯვაროსთან რაინთან, შუა საუკუნეების მინიატურა ეს. ეს არის იერუსალიმის გერბი. ესაა ჯვაროსნების მიერ კონსტანტინოპოლის აღება, შუა საუკუნეების მინიატურა. და აქვე გაქვთ წლები მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე ჯვაროსნული ლაშქრობები, მოკლედ არის ფაქტობრივად აქ უკვე მოცემული, ესეც შეგიძლია თქვენ სახლში წაიკითხოთ. და სარაინდო ორდენები, ტამპლიერი და იოანიტი რაინდი, ესაა მარჯვენა მარცხენა ტამპლიერი, მარჯვენა იოანიტი რაინდი. და რაც შეეხება საქართველოს, ამაზეც უკვე ვისაუბრეთ. კარგით. ხო, აი ეს მინდოდა მეჩვენებინა ჯვაროსანთა ციხესიმაგრე სირიაში. ნახე ლიზი, ხო? ხო, სწორად სახელი ლიზა. ნახე როგორი სტილის არის ეს ციხესიმაგრე. აი ასეთი სტილის ციხესიმაგრეების აშენება დაიწყეს, რასაც მანამდე არ აშენებდნენ, ხო? და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეს იყო. მეორე იყო საგზაო სავაჭრო გზების განვითარება და ამის ხელში ჩაგდება, იმიტომ რომ მანამდე არ ქონდა ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთში ჯვაროსნებს ეს რა ქვია ქალაქები და სავაჭრო გზები მთლიანად მუსლიმების ხელში იყო. და მესამე იყო ის, რომ კულტურა გაიცვალა. ევროპული კულტურა აქეთ წამოვიდა და აზიური კულტურა იქეთ წავიდა. კიდევ თუ არის კითხვა? თეო, კოკა და ნინო, თქვენ თუ გაქვთ რაიმე კითხვა? კარგით, მეგობრებო, მაშინ თუ კითხვები აღარ გაქვთ, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მისმენდით და ეს ლაივი თქვენი ნებართვით დაიდება Facebook-ზეც, ლაივში იქნება ალბათ ხვალანს ეგ და იქაც შეგიძლიათ ხელახლა ნახოთ და დაიშეინახება, რა თქმა უნდა, რამოდენიმე ჯერ შეგიძლიათ ნახოთ და ვეცდები, რომ ამასთან დაკავშირებით ტესტიც აგიტვირთოთ. მე არ მეგონა ასე თუ გამეწელებოდა, მაგრამ რადგან ასე გაიწელა და დეტალურად განვიხილეთ, არც ეს არა ურიგო. იმედია გაიგეთ, თუ რაიმეს ვერ გაიგებთ, შეგიძლიათ მოგწეროთ იმ გვერდზე, ისტორიის პლატფორმის გვერდზე და იქაც ნებისმიერ კითხვაზე გიპასუხებთ. კარგი, თუ კითხვები აღარ გაქვთ, ხო, აი ლიზა, ეხა ერთი დეტალი გამახსენდა, შე რა კითხვაც დამისვი. ჯვაროსნული ლაშქრობის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შედეგი იყო ევროპაში მეორე რელიგიური ომების დაწყება. ნახე, აი ამ ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა პაპები ისე გაათამამა, რომ ნახე, ვინც არ წავიდოდა ამ ბრძოლაში, ცოდებს არ მიუტევებდნენ. და პლუს მერე ინდულგენციების სახე მიიღო აი ამ ცოდვების, აი ეკლესიის ამ შემოსავალმა, აი ფულების შეწირვამ, რომ ჯვაროსნული ლაშქრობები დაეფინანსებინა, ხო, ინდულგენციების სახე მიიღო და გარკვეული საფასურის გადახდის სამაგიეროდ პაპი ნებისმიერ შეუნდობდა ცოდვებს.
ხო ეს ინდულგენცია ხო ეს იყო და შესაბამისად აი ამ ჯვარცმა ლაშქრობებმა პაპის ინსტიტუტი ძალიან პოლიტიკური გახადა. ანუ იმდენად ჩაერია უკვე პაპი პოლიტიკურ საქმეებში, რომ მისი ასე ვთქვათ მოცემულობა, რომ პრიმატი, პაპის პრიმატი იყო წმინდა პეტრე და იყო წმინდა, გააუფასურა. Da, amas moqva uqe mere 15 saukuneshi religiuri omebi romelmats tsarmoshva. Imitom tsarmoshva katolikur eklesiashi da ara aghmosaulushi. Nakhi aghmosaulushi ar aris es eresebi tsalke. Tu iqo malevi daitskuna, mara dasavletchi darcha protestantizmi darcha da dghesats arch katolikur eklesia gaiqo kide detalurat chamoqalibda. Anu jvarosnula omemma tavisxiv didat cheuqoxeli vachrobis ganterbas, sadats gesaubre. Da, cultural სამეცნიერო gatsulas, ho? Mara, თვითონ ეკლესიას tu შევეხებთ, კათოლიკურ ეკლესიას, ეს იყო რომ papis primati gaubedurda, gaupasurda, ramats 15 საუკუნეში რელიგიური ომები გამოიწვია და ინდულგენციამდე იმდენად დაბალ დონემდე ჩამოიყვანა papები, რომ ეს ინდულგენციებიც კი გამოიგონეს მერე. Და დაფინანსებისთვის იყენებდნენ. Ho, აი ეს დეტალი რაც უნდა დაემატებინა. Კარგით. Ramem shvidobits mashin da shevxtebit momoval gakvatilse.